მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. ხო, ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ყურადღება მიმდინარეობს რეგისტრაციაზე. რეგისტრაცია გაერა პარლამენტის 91-მა წევრმა, კვორუმი არის, ხომ გახსნილია. ხო, დავამტკიცოთ დღის წესრიგი. მადლობა. დღეს გვაქვს ჩვენ ერთი განსახილველი საკითხი, პრემიერის ყოველწლიური მოხსენება. მინდა მივესალმო პრემიერ-მინისტრს, საქართველოს მთავრობის წევრებს, ქალაქ თბილისის მერს და საკრებულოს თავმჯდომარეს, აჭარის და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკების მთავრობის მეთაურებს და უმაღლესი საბჭოების თავმჯდომარეებს. ასევე კონსტიტუციური ორგანოების ხელმძღვანელებს, საპატრიარქოს წარმომადგენლებს. დღეს ჩვენ და საზოგადოებას გვაქვს შესაძლებლობა განვიხილოთ მთავრობის ყოველწლიური ანგარიში და პროგრამის შესრულებასთან დაკავშირებული მოხსენება და დღესვე ჩვენ დავასრულებთ პარლამენტის საგაზაფხულო სესიას. გადავდივართ დღის წესრიგის საკითხზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ყოველწლიური მოხსენება სამთავრობო პროგრამის შესრულების მიმდინარეობის შესახებ. ბატონ ირაკლი კობახიძე, ვთხოვთ ტრიბუნაზე. მოგესალმება, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, მოგესალმებით. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმები პირველ რიგში საქართველოს პარლამენტის წევრებს, მოესალმები მინისტრებს, მოესალმები სასამართლო ხელისუფლების ხელმძღვანელებს, ქალაქ თბილისის მერს, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეს, მოესალმები ავტონომიური რესპუბლიკების ხელმძღვანელებს, მოესალმები დამოუკიდებელი კონსტიტუციური ორგანოების და სპეციალური დანიშნულების სახელმწიფო დაწესებულებების ხელმძღვანელებს, თავდაცვალების გენერალური შტაბის უფროს, საპატრიარქოს წარმომადგენლებს, მოესალმები. მოესალმები დიპლომატიურ კორპუსს, მოესალმები მედიის წარმომადგენლებს, მოესალმები საზოგადოებას, საქართველოში თუ ქვეყნის საზღვრებს გარეთ მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებს. შეუძლებელია ჩემი გამოსვლა არ დავიწყო ფეხბურთით. დღევანდელი დღეები ეძღვნება თავიდან ბოლომდე ფეხბურთს, ჩვენს საფეხბურთო წარმატებას, რომელიც არის არა მხოლოდ ფეხბურთის წარმატება, ეს არის ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი წარმატება. მინდა მიულოცო ყველას, მიულოცო სრულიად საქართველოს. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ფეხბურთელებს, ჩვენი საფეხბურთო ნაკრების წევრებს. თითოეული მათგანის წვლილი ამ გამარჯვებაში არის განსაკუთრებული, შეუძლებელია გამოყო რომელიმე მათგანი. თითოეულმა მათგანმა ჩადო სული და გული იმისათვის, რომ ჩვენ ამ წარმატებისთვის მიგერცინა. მადლობა მათ იმისათვის, რომ ეს დიდი ბედნიერება და სიხარული გვაჩუქეს და განგვაცდილეს ძალიან დიდი სიამაყის გრძნობა. მადლობა მათ ამისთვის. მადლობა ფედერაციას, ლევან კობიაშვილს, ჩვენ სუბიექტური ვართ მის მიმართ, ჩვენი გუნდის წევრია, თუმცა მე მგონი ამ შემთხვევაში ეს მადლობა და მილოცვა არის სუბიექტურობას მოკლებული. ფედერაციის როლი ამ გამარჯვებაში იყო ასევე განსაკუთრებული, მას შემდეგ რაც შეიცვალა ფედერაციაში ხელმძღვანელობა წლების წინ, რადიკალურად შეიცვალა მიდგომები ქართული ფეხბურთის მიმართ და შესაბამისად ფედერაციის ხელმძღვანელობას ეკუთვნის განსაკუთრებული მადლობა. ლევან კობიაშვილი არის ადამიანი, რომელსაც აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება მიდგომა ქვეყნის მიმართ და კონკრეტულად
ქართული ფეხბურთის მიმართ და სწორედ ამის გამოვლინება ის თანმიმდევრული პროგრესი, რომელიც ფეხბურთმა განიცადა გასული წლების განმავლობაში და ამის კულმინაცია ის დღეები, რომელიც ჩვენ გამოვიარეთ და რომელმაც ძალიან დიდი ბედნიერება მოგვანიჭა. მე ასევე მინდა გადაუხიო ძველი პრაქტიკა გავიხსენო მაინც შედარებისთვის, იმიტომ რომ ცდილობენ ხოლმე ჩვენი ოპონენტები საქმე სხვანაირად წარმოაჩინონ. მე მახსენდება მოვლენები წინა ხელისუფლების დროს, როდესაც ფეხბურთის ფედერაციის არჩეული პრეზიდენტი გადადგა მეორე დილას. ასეთი ამბები ხდებოდა მაშინ ქართულ ფეხბურთში. მე მახსოვს მაშინდელი მართველი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც დღეს პარლამენტის წევრიც არის ოპოზიციიდან, როგორ შევარდა ფეხბურთის მოედანზე და როგორ ჩაართვა წიხლი საფეხბურთო მსაჯს. ასეთი რაღაცები ხდებოდა მაშინ. იყო გუბერნატორი ეს ადამიანი. მე მახსენდება ნორჩი დინამოელის უნიკალური საფეხბურთო ბაზის გასხვისება თბილისში. ასევე ბათუმის სტადიონის ნანგრევა წლების მანძილზე ბათუმი იყო ეს საფეხბურთო ქალაქი იყო დარჩენილი სტადიონის გარეშე. მე მახსოვს შემთხვევები, როდესაც შემადგენლობის დაყენებაში პირდაპირ ერეოდნენ მაშინდელი მართველი პარტიის წარმომადგენლები. იყო გარკვეული სპეკულაციები ამ დღეებში, თქვენ მოისმინეთ, სამარცხვინო სპეკულაციები კონკრეტულ ფეხბურთელთან დაკავშირებით და ესეც ძალიან შემაშფოთებელია, იმიტომ რომ ესეც ერთგვარი წმეხია ფეხბურთელზე. ფეხბურთელი უნდა იყოს თავიდან ბოლომდე დაცლილი პოლიტიკური კონტექსტისგან და ეს თავიდან ბოლომდე უნდა იყოს კონცენტრირებული ფეხბურთზე თამაში და როდესაც ასე დროს არის მცდელობა ფეხბურთელზე განხორციელდეს პოლიტიკური წნეხი, ეს არის რა თქმა უნდა აბსოლუტურად მიუღებელი. თავის დროზე იყო ასეთი შემთხვევები, როდესაც გუნდის დაყენებაში ერეოდა პირდაპირ პოლიტიკა მაშინდელი მართული პარტია და როგორი იყო ფეხბურთის შედეგები, ეს ყველა ძალიან კარგად გვახსოვს. მიუხედავად იმისა, რომ მაშინაც ჩვენს ნაკრებში იყვნენ ღირსეული ფეხბურთელები, წარმატებული, ძალიან წარმატებული ფეხბურთელები, ფეხბურთი ვერ აღწევდა წარმატებას, გამომდინარეთა რომ მიდგომები იყო განსხვავებული. მე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ნაკრების მწვრთნელს, ვილი სანიოს, გამორჩეულ ფეხბურთელს თავის დროზე, მსოფლიოს ვიცე-ჩემპიონს და დღეს არაჩვეულებრივ მწვრთნელს და ვინც ერგოა ფეხბურთში, ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ მისი წვლილი ამ წარმატებაში არის გამორჩეული და განსაკუთრებული. მადლობა ჩვენს ამოყო მწვრთნელს ამისათვის. და მადლობა მინდა გადაუხადო ქართულ გულშემატკივარს. ჩეხეთთან თამაშზე, თურქეთთან განსხვავებული ვითარება იყო, ჩეხეთთან თამაშზე და პორტუგალიასთან თამაშზე ჩვენი გულშემატკივრები ჭარბობდნენ და მადლობა ამ ენთუზიაზმისთვის. და რა თქმა უნდა, ყველამ ვიცით, რომ გულშემატკივარი არის მე-12-ე მოთამაშე და გულშემატკივრის როლი ამ წარმატებაშიც იყო რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს მთავრობამ თავისი მოგზაურობული წვლილი შეიტანა იმაში, რომ რაც შეიძლება მეტ ქართველს შეძლებოდა ევროპის ჩემპიონატზე დასწრება ფრენების სუბსიდირებით, რაც იყო ჩვენთვის ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთხელ მინდა გავიხსენო, რომ ჩვენ სპორტის პრაქტიკულად ყველა გუნდურ სახეობაში გვაქვს უნიკალური პრეცედენტო მიღწევები და პირველად ისტორიაში მოხდა რაღაც პრაქტიკულად ყველა გუნდურ სახეობაში. ნუ ფეხბურთთან დაკავშირებით ხოლმე ვიცით, რამხელა წარმატებას მივახციეთ. ჩვენი საკალათბურთო ნაკრები ამ სანგარიშო პერიოდში გავიდა მსოფლიო ჩემპიონატზე და მოხდა მსოფლიოს 16 საუკეთესო გუნდს შორის, რაც კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ. ჩვენმა რაგბისტებმა პირველად გაიმარჯვეს 6-ერის გუნდებთან და ამარცხეს თავის დროზე იტალიის და უელსის ძალიან ძლიერი ნაკრებები. წყალბურთელები გავიდნენ ევროპის 8 საუკეთესო გუნდს შორის, გავიდნენ ასევე მსოფლიო ჩემპიონატზე. ეს არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი წარმატება, მადლობა წყალბურთელებს ამისათვის. და ჩვენი ხელბურთელებიც პირველად 20 წლის თავზე გავიდნენ ევროპის ჩემპიონატზე, მოიპოვეს ეს პირველი ისტორიული გამარჯობა და მადლობა ასევე მათ ამისათვის. ჩვენ რეალურად ვიბრუნებთ სიამაყის განსას, რომელიც ჯერ 90-იან წლებში დავკარგეთ და შემდეგ დავკარგეთ 2000-იანი წლების დასაწყისში და დღეს სპორტი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ქართულ ხალხს უბრუნებს სიამაყის განცდას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ განვაგრძობთ აუცილებლად ამ გზაზე სიარულს და კიდევ უფრო გაიზრდება ის სიამაყის განცდა, რომელიც თითოეულ ქართველს სამართლიანად უნდა ეუფლებოდეს.
მე პირადად მეამაყება, რომ ქართველი და SMQ-ის განცდა არის ის, რამაც უნდა მოქცეს დამატებითი სტიმული ჩვენი ქვეყნის შემდგომი წინსვლისა და განვითარებისთვის. Და სპორტს რაც შეეხება, ბოლოს 30 ივნისს გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი. ყველაფერი არის შესაძლებელი და ჩვენ საფეხბურთო ნაკრებს მინდა უსრულო მორიგი გამარჯვება. Тасо მე მინდა მადლობა გადავხადო ბატონ ძინა ივანიშვილს. Კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ჩვენ ფეხბურთელებს არ სჭირდებათ დამატებითი мотиваცია, თუმცა მაქსიმალურ мотиваციასაც სჭირდება წახალისება და მადლობა ძინა ივანიშვილს, რომელმაც ამ შემთხვევაშიც გამოავლინა განსაკუთრებული ესეც ქველმოქმედების ერთგვარი გამოვლინება, მადლობა მას იმ წახალისებისთვის, რომელიც გამოამჟღავნა მან საფეხბურთო ნაკრების მიმართა, რა თქმა უნდა, ესეც ზრდის ჩვენ შანსებს მათ შორის ესპანეთთან თამაში, რომ მოიპოვოთ გამარჯვება. რაც შეეხება დღევანდელ დღეს და უშუალოდ მოხსენებას, პირველ რიგში ვიტყვი, რომ რადიკალურმა ოპოზიციამ ამ შემთხვევაშიც ვერ გაბედა სხდომაზე დასწრება, დებატებში შემოსვლა, გასული წლების განმავლობაში, ამ მოწვევას გავიხსენე პირველ რიგში, ყოველ ჯერზე მათ წააგეს პოლიტიკური დებატები ქართულ ოცნებასთან. აქედან გამომდინარე, გასაკვირი არ არის, რომ ორი ჯერზეც მათ ვერ გაბედეს პარლამენტში მოსვლა, დებატებში შემოსვლა. პირადად ჩემთან მათ ჰქონდათ უკვე 4 ჯერ იმის შანსი, რომ ინტერპელაციის წესით მოსულიყავი პარლამენტში, გამართა ჩემთან დებატები, ვერც ერთხელ ვერ გაბედეს ინტერპელაციის თაობაზე წერილის გამოგზავნა და ახლა უკვე როდესაც საავადმყოფო წესით იმართება ყოველწლიური ანგარიშის განხილვა, მოხსენების განხილვა, აქაც ვერ გაბედებს დებატებში შემოსვლა. აქედან ჩანს ორი რამე. Ну, პირველი ის, რომ ინტელექტუალური რესურსი მათ ხარეს არის ძალიან ძირად წარმოდგენილი, ეს ერთი, და მეორე რაც თავარია, სიმართლე არ არის მათ ხარეს. სიმართლე არის ჩვენს ხარეს და ეს არის თავარი მესეჯი, რატომაც რადიკალური ოპოზიცია ვერ ბედავს ქართულ ოცნებასთან, მართლ გუნდთან დებატებში შემოსვლას, თუმცა ეს არის მათი საქმე, ჩვენი საქმეა საზოგადოებას წარუდგინოთ ანგარიში იმ საქმიანობის შესახებ, რომელიც თავრობამ განახორციელა გასული ერთი წლის განმავლობაში. საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად დღეს წარმოგიდგენთ ყოველწლიურ მოხსენებას სამთავრობო პროგრამის შესრულების მიმდინარეობის შესახებ. დავაზუსტებ გამომდინარე იქიდან, რომ 8 თებერვალს პარლამენტს უკვე წარუდგინე სამთავრობო პროგრამის შესრულების მიმდინარეობის შესახებ ერთგვარი შუალედური ანგარიში, როცა მტკიცდებოდა საქართველოს მთავრობა. ჩემი დღევანდელი მოხსენება არსებითად შეეხება იმ საქმიანობას, რომელიც განხორციელდა გასული 4 თვე ნახევრის განმავლობაში, 8 თებერვლიდან დღემდე. ბუნებრივია, ჩვენ ქვეყნის ორ უმთავრეს ეროვნულ ამოცანად კლავს რჩება შვიდობიანი გზით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და საქართველოსი სიღარიბის სრულად აღმოფხვრა. აქედან გამომდინარე, საქართველოს მთავრობის თითოეული ნაბიჯი მომავალშიც ამ ამოცანების შესრულებისკენ იქნება მიმართული. ამ შემთხვევაშიც, ისე როგორც წინა შემთხვევაში, ჩვენს მოხსენებას დავიწყებ საუბრით ეკონომიკაზე. ყველას კარგად გვესმის, რომ ძლიერი ეკონომიკა ნიშნავს ძლიერ სახელმწიფოს. აქედან გამომდინარე, ეკონომიკური განვითარება არის ჩვენი მთავრობის, საქართველოს მთავრობის უმთავრესი პრიორიტეტი. მოხარული ვარ, რომ ახალი მთავრობის საქმიანობის პირველი თვეების განმავლობაშიც აღინიშნა ძალიან მაღალი ეკონომიკური ზრდა. დღეს გამოქვეყნდა უკვე მაისის მონაცემები, დაფიქსირდა 9.2% ეკონომიკური ზრდა. განსაკუთრებული მადლობა ეკონომიკურ გუნდს, ეკონომიკის მინისტრს, ამისათვის ჩვენს მინისტრებს ეკონომიკური გუნდიდან. 5 თვის საშუალო ზრდის მაჩვენებელი არის 9.3%, რაც არის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი, თუ არა ყველაზე მაღალი მაჩვენებელი. შეგახსენებთ, რომ 2021-23 წლებში საშუალო ეკონომიკურმა ზრდამ შეადგინა 9.7%. რაც შეეხება წლევანდელ მაჩვენებელს, წლევანდელი მაჩვენებელი არის ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე პროგნოზირებდა ამას საერთაშორისო სავალუტო ფონდი. სავალუტო ფონდის პირვანდელი პროგნოზი იყო 4.8%, და როგორც უკვე მოგახსენეთ, ამჟამინდელი მაჩვენებელი, 5 თვის მაჩვენებელი არის 9.3%. მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ შევინარჩუნოთ ფისკალური კონსოლიდაციის მაღალი დონე,
საგარეო ვალის კუთხით, ბიუჯეტის დეფიციტი, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ინფლაცია, ყველა მიმართულებით ჩვენი ქვეყანა გამოირჩევა ფისკალური კონსოლიდაციის მაღალი დონით. ინფლაციას რაც შეეხება იანვარ-აპრილში დაფიქსირდა 0.6%, ინფლაცია, რაც არის ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი ასევე ევროპაში. ასევე ეკონომიკურმა ზრდამ მოქცა წლევანდელი ბიუჯეტის უკვე 360 მილიონი ლარით გაზრდის საშუალება და შესამცირებლები იქნება წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტის წინაშე, სუმცირე 360 მილიონი ლარით გაიზრდება წლევანდელი ბიუჯეტი. რა თქმა უნდა, ეკონომიკური ზრდა პირდაპირ აისახება მოსახლეობის ცხოვრების დონეზე, ამ საკითხთან დაკავშირებითაც ხშირად გვესმის ხოლმე ჩვენ სპეკულაციები. მაგალითისათვის, ალბათ უმუშევრობის მაჩვენებელი, რომ შევადაროთ ამ წლის პირველი კვარტალი წინა წლის პირველ კვარტალს, 4% შემცირდა უმუშევრობა საქართველოში და შეადგინა 14%, ანუ 18%-დან შემცირდა 14%-ამდე. დამატებით დასაქმდა 120,000 ადამიანი და რეკორდული მაჩვენებელი გვაქვს დასაქმების კუთხით, 1,400,000 მეტი ადამიანია დღეს საქართველოში დასაქმებული, რაც არის ისტორიული რეკორდი 90-იანი წლების შემდეგ. რაც შეეხება სიღარიბეს, მე მინდა შეგახსენოთ, რომ 2012 წელს სიღარიბის მაჩვენებელი იყო 30%, შესაბამისად 1,100,000 მეტი ჩვენი თანამოქალაქე ცხოვრობდა სიღარიბის ხმარს მიღმა. 2012 წელს 1,100,000 მეტი ადამიანი ცხოვრობდა სიღარიბის ხმარს მიღმა. 2023 წლის მონაცემები გამოქვეყნა საქსტეტმა და სიღარიბი არის შემცირებული 11.8%-ამდე. ას ნიშნავს იმას, რომ დღეს სიგარების ხმარს მიღმა ცხოვრობს საქართველოში 435,000 ადამიანი. ეს ჩვენთვის არის, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო და შემაშფოთებელი მაჩვენებელი. ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული ამოცანა, როგორც ვთქვი, სიგარების საბოლოოდ აღმოფხვრა, მაგრამ ასევე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ 1,100,000 ადამიანიდან სიგარების მაჩვენებელი შემცირდა 435,000 ადამიანამდე ჩვენი ხელისუფლების პირობებში. აქ მახსოვს, ერთ-ერთი ოპოზიციონერი გამოდიოდა და საუბრობდა ერთ-ერთ საერთაშორისო ორგანიზაციის მონაცემებზე, რომელიც პროგნოზირებდა თორსები წელიწადში საშუალოდ სიღარიბის 0.8%-ით შემცირებას. ამ პროგნოზის საპირისპიროდ საქართველოში 3.8%-ით შემცირდა მარტო შარშან სიღარიბე. წელსაც გვაქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა, აქედან გამომდინარე წელსაც 10,000-ობით ადამიანი დაძლევს სიღარიბეს და მაღალი ალბათობით 2024 წელს უკვე ერთნიშნა მაჩვენებელი დაფიქსირდება სიღარიბის კუთხით. მთლიანობაში შეგახსენებთ, რომ 700,000-ამდე მოქალაქემ დაძლია სიღარიბე 2012 წლიდან დღემდე, რაც არის მნიშვნელოვანი მიღწევა, თუმცა კიდევ ერთხელ ვეტყვი, ჩვენი საბოლოო ეროვნული ამოცანა სიღარიბის საბოლოოდ განულება. რაც შეეხება ეკონომიკის შემდგომ წინსვლას და განვითარებას, ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის ჩვენი ქვეყნის დამაკავშირებელი სატრანზიტო ფუნქციის განვითარება. ახალი გეოპოლიტიკური მოცემულობა ამ კუთხით იძლევა საკმაოდ დიდ შესაძლებლობებს და ჩვენი განსაკუთრებული ყურადღება იქნება მიმართული ამ ფუნქციის განვითარებისკენ. ამ თვალსაზრისით განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარებას. პირველ რიგში შევეხები ავტომაგისტრალებს, რომლებიც ჩენდება გეგმის შესაბამისად, მათ შორის წელს 8 თებერვალს წარმოდგენილი გეგმის შესაბამისად. უკანასკნელი თვეების განმავლობაში, ამ 4 თვე ნახევრის განმავლობაში გაიხსნა მნიშვნელოვანი გზის მონაკვეთები. რეკოცია უკვე არის გახსნილი, 36 კილომეტრი გზა, აშენებულია 89 ხიდი და გაჭრილია 50 გვირაბი. აპრილში გახსენით ზესტაფონის შემოვლითი გზა, ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთი. დასკვნით ფაზაშია ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობა, გაჭრილია 5 გვირაბი უკვე და აშენებულია 20 ხიდი. ასევე გაიჭრა კობიქვეშეთის უნიკალური გვირაბი, რომელიც ასევე აპრილში გაიხსნა. ეს არის 9 კილომეტრიანი გვირაბი, ყველაზე გრძელი გვირაბი საქართველოში. დღემდე იყო რიგოთის გვირაბი, რომლის სიგრძე არის 2 კილომეტრზე ნაკლები. ახლა პირველად საქართველოში გაიჭრა 9 კილომეტრიანი გვირაბი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი თავის შინაარსით. განახერდება პრაქტიკულად მგზავრობის მანძილი ყაზბეგამდე, რასაც ჩვენთვის აქვს მნიშვნელოვანი სოციალური და ასევე ეკონომიკური სტრატეგიული მნიშვნელობა.
სხვა მონაკვეთებზეც არის მნიშვნელოვანი პროგრესი. ბაქურ ციხე-წრიული შემოვლით გზა, მთლიანობაში გზის მონაკვეთი არის 16.6 კილომეტრი, აქედან ასფალტბეტონის საფარი გამოწყობილია 13 კილომეტრზე, სრულდება უკვე შესაბამისი სამუშაოები მთლიან გზის მონაკვეთზე. ინტენსიურად მიმდინარეობს სამუშაოები ხულოსარწმის გზის დარჩენილი მონაკვეთების დასასრულებლად. ბაღდათი აბასთუმნის გზაზე სამუშაოები მიმდინარეობს ყველა მონაკვეთზე, საფარი უკვე მოწყობილია 36 კილომეტრზე, მოწყობის სამუშაოები გრძელდება 14 კილომეტრზე. მთლიანობაში წელს შესრულდება დაპირება, რომელიც არის გაცემული საზოგადოების წინაშე და მთლიანობაში წელს 90 კილომეტრი ავტომაგისტრალი აშენდება, რაც ნიშნავს იმას, რომ მარტო წელს შესრულდება ამ მიმართულებით იმაზე მეტი სამუშაო, ვიდრე წინა ხელისუფლებამ 9 წლის განმავლობაში შეასრულა. ხედავთ რა მხოლოდ ცვლილება წინა ხელისუფლების და ახალი ხელისუფლების ეფექტიანობას შორის. შემდგომაც წარმოადგენთ, რა თქმა უნდა, ახალ 4-წლიან გეგმას, რომელიც დაკავშირებული იქნება ავტომაგისტრალების შემდგომ განვითარებასთან. მე მინდა ბატონ ირაკლი ფარსალაძეს განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო იმ გაწეული სამუშაოსთვის, რომელთანაც ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების შესრულება არის დაკავშირებული. ასევე დაკავშირებადობის სატრანზიტო ფუნქციის განვითარებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აეროპორტებს. ჩვენ ქონდა საკმისეული მსჯელობა თბილისის საერთაშორისო აეროპორტის საკითხთან დაკავშირებით, განიხილებოდა ორი ალტერნატიული ვერსია: არსებული აეროპორტის გაფართოება ან სრულიად ახალი აეროპორტის მშენებლობა. და საბოლოო ჯამში საქართველოს მთავრობამ ეკონომიკური საბჭოს განხილვის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება სრულიად ახალი საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობის თაობაზე. ვაზიანში აშენდება თბილისის ახალი საერთაშორისო აეროპორტი. დღევანდელი აეროპორტის გამდარიანობა არის 4 მილიონი მგზავრი და ახალი აეროპორტი პროექტის სრულდასრულების შემდეგ ათვლილი იქნება 18 მილიონ მგზავრზე. დაანგარიშებულია მგზავრთა ნაკადების რდის მაჩვენებელი შემდგომი წლებისთვის და ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ აეროპორტის არსებითი გაფართოება არის უკიდურესად მნიშვნელოვანი და სწორედ ამას მიეძღვნება ეს ახალი მეგაპროექტი, რომელიც განხორციელდება ამ მიმართულებით. ასევე მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ქუთაის აეროპორტის ახალი გენერალური გეგმის შესაქმნელად. გვინდა აღვნიშნოთ ახალი ტერმინალი. სამშენებლო სამუშაოები დაიწყება წელსვე, დასრულდება 2026 წელს. ასე უკვე დასრულდა ავტოსადგომის გაფართოების სამუშაოები, ადგილების რაოდენობა 700-მდე გაიზარდა. ასევე მნიშვნელოვანია თელავის და მესტიის აეროპორტების განვითარება. უკვე არის შემუშავებული ახალი პროექტები, აშენდება ახალი თანამედროვე ტერმინალები ორივე აეროპორტისთვის. თელავის აეროპორტის ტერმინალში ახალი ინფრასტრუქტურის სამშენებლო სამუშაოები წელს დაიწყება, დასრულდება ხელშეკრულების გაფორმებიდან დაახლოებით 10 თვეში. მესტიის აეროპორტში ახალი ტერმინალის მშენებლობის დაწყება იგეგმება წელს და დასრულება იგეგმება 2025 წელს. მე მქონდა საუბარი უკვე მთავრობის ხდომაზე, რეკორდულ მაჩვენებლებზე, რომლებიც გვაქვს ტურისსა და ავიაციაში და კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო ეს ყველაფერი. პირველ კვარტალში ტურიზმიდან მივიღეთ 808 მილიონი დოლარის შემოსავლები, რაც 40%-ით აღემატება პანდემიამდელ მაჩვენებელსაც კი. ჩვენ უმასპინძლეთ 1.3 მილიონ საერთაშორისო მოგზაურს პირველი კვარტალის განმავლობაში, 929.000 საერთაშორისო ტურისტს, რაც არის ასევე ისტორიული რეკორდი. ზაფხულის სეზონის განმავლობაში შესრულდება 13.600 ავიარეისი, ესეც არის ისტორიულად მაქსიმალური მაჩვენებელი. საქართველოში დღეს ოპერირებს 50 ავიაკომპანია, როცა 2012 წლამდე მხოლოდ 23 ავიაკომპანია ოპერირებდა. მხოლოდ შარშან ბაზარზე შემოვიდა 9 ახალი ავიაკომპანია, რომელიც რეისებს ასრულებს სხვადასხვა მიმართულებით. ევროპაში კონკრეტულად რეისებს ასრულებს 11 ავიაკომპანია 38 მიმართულებით, ესეც არის ისტორიული მაქსიმუმი. აეროპორტებით 1.9 მილიონ მეტმა მგზავრმა ისარგებლა, ესეც ისტორიული მაქსიმუმია. წელს ველოდებით ტურიზმიდან 8.5 მილიარდ დოლარის შემოსავლებს, ეს იქნება მაქსიმალური მაჩვენებელი. ველოდებით წელს 7.9 მილიონ საერთაშორისო მოგზაურს და 5.2 მილიონ ტურისტს, ესეც იქნება ისტორიული მაქსიმუმი. ტურიზმი, ავიაცია არის ჩვენი ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფერო და მოხარული ვართ, რომ გვაქვს ძალიან კარგი ტენდენციები, რომლებიც უნდა შევინარჩუნოთ და კიდევ უფრო უნდა გავაცილოთ ძალისხმევა, რა თქმა უნდა, ამ სფეროს განვითარების მიმართულებით. როცა საუბრობთ ინფრასტრუქტურაზე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს რკინიგზის
modernizacijis projekti, რომელიც წარმატებით ხორციელდება. დასრულებულია პროექტის გათვალისწინებული ყველა ექვსივე გვირაბის მშენებლობა, მათ შორის ამიერკავკასიაში ყველაზე გრძელი, ქვიშხეთის ვარის დამაკავშირებელი სარკინიგზო გზო გვირაბის პროექტი განხორციელდა, რომლის სიგრძე არის 8 კილომეტრზე მეტი. დასრულებულია ბაქო-თბილისი-ყარსის პროექტის სამშენებლო სამუშაოების 95%. მაისიდან სატესტო რეჟიმში აღდგა სარკინიგზო გადაზიდვები. ძალიან მნიშვნელოვანია ანაკლიის სპორტის განვითარება. როგორც მოგიხსენებათ, უკვე დასრულდა კერძო პარტნიორის შერჩევის პროცესი, წინადადება შემოიტანა ჩინურ სინგაპურულმა კონსორციუმმა და უახლეს მომავალში დაიდება უკვე ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც 51% წილის დარჩება სახელმწიფოს, 59% იქნება კონსორციუმს. ასევე ჩატარდა ტენდერი მსოფლიო ბანკის წესებით და ძალიან მალე დაიწყება უკვე უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები. პირველი ფაზის საინვესტიციო მოცულობა შეადგენს $600 მილიონს. პორტი გაატარებს პირველი ფაზის დასრულების შემდეგ 600,000 კონტეინერს, რაც ნიშნავს დაახლოებით 7.8 მილიონ ტონა ტვირთს. ენერგეტიკა არის განვითარების ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება. ჩვენ გვაქვს სტრატეგიული ამოცანა, რომ 2030 წლისთვის ეროვნულმა წარმოებამ ამ სფეროში გადააჭარბოს მოხმარებას და ყველაფერი გეთება იმისათვის, რომ ეს მიზანი განხორციელდეს. ამჟამად არის გაფორმებული 284 ხელშეკრულება, რომლებიც უკავშირდება ახალი ელექტროსადგურების მშენებლობას, მათგან 214 არის ჰიდროელექტროსადგური, 26 არის ქარის ელექტროსადგური, 54 მზის ელექტროსადგური და დარწმუნებული ვართ, რომ წარმატებულად განხორციელდება ყველა შესაბამისი პროექტი. აქტიურად მიმდინარეობდა ასევე ახალი ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობა. როგორც მოგახსენებათ, აქტიურად მუშაობთ შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროგადამცემი კაბელის პროექტზე, რომლის ტექნიკური ეკონომიკური კვლევა ივლისის თვეში, დაახლოებით ერთ თვეში უკვე დასრულდება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია ინფრასტრუქტურის ნაწილში, რა თქმა უნდა, წყალმომარაგება. გეგმის მიხედვით გრძელდება მუშაობა. ამცანა არის, რომ 2025 წლის ბოლომდე ყველა ქალაქი იყოს უზრუნველყოფილი ცენტრალიზებული წყალმომარაგებით. 2024 წელს უკვე 365,000 ახალი ბენეფიციარი ქვეყნდება, საიდანაც 130,000 ცენტრალური წყალმომარაგება არასოდეს ქონია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა, რომელიც გვექნება უკვე ამ წლის ბოლომდე. გაზიფიკაციის ნაწილშიც გრძელდება მნიშვნელოვანი სამუშაოები სანგარიშო პერიოდის განმავლობაში. გაზიფიცირების სამუშაოები დასრულდა 63 დასახლებულ პუნქტში, ცხოვრები 9000-ზე მეტი ოჯახისთვის. ასევე სოფლის მეურნეობა არის, რა თქმა უნდა, ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. გასულ წელს მსოფლიოს 106 ქვეყანაში ექსპორტირებულია რეკორდული $1.4 მილიარდის ღირებულების აგროსასოფლო პროდუქცია, რაც წინა წლის მაჩვენებელს აღემატება 15%. მათ შორის გასულ წელს მსოფლიოს 66 ქვეყანაში ექსპორტირდა $259 მილიონის ღირებულების ღვინო, რაც საქართველოს ისტორიაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. სოფლის მეურნეობაში დამატებული ღირებულების მაჩვენებელმა 4.8 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც ზუსტად ორჯერ აღემატება 2012 წლის შესაბამის მაჩვენებელს, მაშინ მაჩვენებელი იყო 2.4 მილიარდი. გასული წლის მდგომარეობით სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტიციების მოცულობა 7.5 მილიარდ ლარს მიაღწია, საიდანაც სახელმწიფო თანანდა ფინანსება იყო 2 მილიარდი ლარი. იზრდება ხეხილის ბაღების ფართობები, რაც სახელმწიფო პროგრამის დანერგე მომავლის შედეგია. სანგარიშო პერიოდში სახელმწიფოს ხარდაჭერით 2800 ჰექტარზე გაშენდა ახალი ბაღები. მიმდინარეობდა სამუშაოები განსაკუთრებით საერთაშორისო მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ. დამუშავდა 90,000 ჰექტარამდე ფართობი და ეს არის მხოლოდ მცირე ჩამონათვალი იმ ღონისძიებებისა, რომლებიც ხორციელდება სოფლის მეურნეობის სფეროში მთლიანობაში. ყოველწლიურად ძალიან დიდი ინვესტიციები იდება სახელმწიფოს მხრიდან სოფლის მეურნეობაში, რაც რა თქმა უნდა წაახალისებს კერძო ინვესტიციებსაც და ეს ყველაფერი გარდა ეკონომიკის განვითარებისა მნიშვნელოვანია ქართული სოფლის გაძლიერებისთვისაც. გარემოს დაცვის მიმართულებით ქონდა ასევე მნიშვნელოვანი ღონისძიებები. შემოშალდა ჰიდრომეტეოროლოგიური საფრთხების რუკები მთელი ქვეყნის ტერიტორიისთვის. დასრულების ეტაპზეა გეოლოგიური საფრთხების რუკები.
Sangarishu periodchi 11 mes qolokatsiaze moiqo tanametrovi monitoringis sistemebi, dreistvis svada sva tipis geologiyuri monitoringi khortsialdeba 18 mes qolokatsiaze. Raporta khelshekuleba shveitsarial ekspertebtan, sakartvelos qinorul kheobebshi shepasteba artsebuli sartkhvebi, ris shedegadats maksimalurat shergveldeba klimatis sulebit gamotsouli shesazlo stikiuri movlenebit gamotsouli uarqopiti shedegebi. Kapartoda atmosferuli hairis tsaqlis kharisqis monitoringis kseli sangarishu periodchi amokmeda 8 statsionaluri da 1 mobiluri akhali avtomaturi sadgori amshamat sakartvelos 8 khalakshi funktsionirebs 18 avtomaturi sadgori sangarishu periodchi eurokavshiris tsqlis charcho direktivis shesabamisad tsqlis kharisqis monitoringi khortsildeboda sakartvelos dinareebisa da tbebis 236 tsertelshi Деградиребული ტყის მასივების აღდგენის მიზნით გასულცას ტყის აღდგენის სამუშაოები განხორციელდა 1679 ჰექტარ ფართობზე. შეიქმნა 15000 ჰექტარზე მეტი ფართობის ახალი დაცული ტერიტორია, მიმდინარეობს 690 კილომეტრამდე სიგრძის საფეხმავლო ბილიკების ქსელის მოწყობის სამუშაოები 8 დაცულ ტერიტორიაზე. 2 დაცულ ტერიტორიაზე დასრულდა ტურისტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, 8 დაცულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს ეკოტურისტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, ესეც მხოლოდ არასრული ჩამონათვალია ღონისძიებებისა, რომლებიც ხორციელდება გარემოს დაცვის მიმართულებით. რეგიონების თანაბარი სოციალური ეკონომიკური განვითარება არის ასევე ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი. თანდათანობით იზრდება ადგილობრივი თვითმმართველობის დაფინანსება, ბიუჯეტების მოცულობა, შემოსავლების მოცულობა. წარმატებით მიმდინარეობდა სამუშაოები განახლებული რეგიონების პროექტის მეორე ფაზის ფარგლებში. ამ პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს და დასრულებულია 730 მილიონ ლარამდე ღირებულების 78 პროექტი. ყველა მუნიციპალიტეტში ხორციელდება შესაბამისი პროექტები. განახლდა 730-მდე შენობა 40 ჰექტარზე მეტ ფართობებზე. ფართობზე მოეწყო 92 სკვერი. მუნიციპალიტეტებში ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად გასულ წელს რეგიონებში განხორციელებული პროექტების ფონდიდან დაფინანსდა 350 მილიონ ლარამდე ღირებულების 864 პროექტი. წელს ფონდიდან უკვე განაწილებულია 400 მილიონი ლარი ანუ პროექტების განხორციელებლად. სოფლის ხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში შარშა სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოიყო 40 მილიონ 600 000 ლარი დაფინანსდა 3780 პროექტი. გადავალ განათლების სფეროზე. განათლების სისტემის განვითარება არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება. ზუსტად ისევე როგორც ითქმის ეკონომიკაზე განათლებაზე შეიძლება ითქვას, რომ რამდენად ძლიერია განათლების სისტემა, რამდენად ძლიერია სახელმწიფო. აქედან გამომდინარე მომავალშიც განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა განათლების სფეროს განვითარებას. თებერვალში წარდგენილი გეგმის შესაბამისად, განახლებული გეგმის შესაბამისად, მიმდინარეობს 250 სკოლის მშენებლობა, რეაბილიტაცია, 6 პროფესიული სასწავლებლის და 2 სასწავლო სახელოსნოს მშენებლობა, რეაბილიტაციის პროცესი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განათლების სამინისტრომ შემოგთავაზა და საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა განახლებული ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების დოკუმენტი, რომელიც დაეფუძნა ძალიან მნიშვნელოვან საფუძვლებს, ეს არის პატრიოტიზმი, ეროვნული ფასეულობები, საქართველოს ისტორიისა და კულტურის პატივისცემა, უნივერსალური ღირებულებები და ეროვნული სასწავლო გეგმა, სწორედ ამ საფუძვლებს და ამ ღირებულებებს, პრინციპებს უნდა დაეფუძნოს და გაგრძელდება, რა თქმა უნდა, მუშაობა ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შესწავლილი იქნა არსებული სასკოლო სახელმძღვანელოები და მიმართულებითაც მომავალი წლების განმავლობაში ძალიან დიდი მოცულობის სამუშაოები ჩატარდება იმისათვის, რომ მაქსიმალურად იყოს მორგებული სახელმძღვანელოები სახელმწიფო ინტერესებზე, მოსავლის განვითარების ინტერესებზე. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, სკოლის მასწავლებლების ხელფასების მატება. პირველი ივლისიდან, როგორც მოგეხსენებათ, საშუალოდ 500 ლარით იზრდება სკოლების მასწავლებლების ხელფასები, ასევე ადმინისტრაციული პერსონალის ხელფასები. დაახლოებით 70% მასწავლებლების 70% ანაცხოვრება სუმცირე 500 ლარით გაიზრდება, მასწავლებელთა გარკვეულ კატეგორიას 800 ლარით და მეტითაც გაიზრდება ანაცხოვრება. დაახლოებით 25% ანაცხოვრება სუმცირე 300 ლარით მოემატება და მასწავლებლების დაახლოებით 5% მოემატება ანაცხოვრება სუმცირე 200 ლარით. რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ხელფასების მატებაც უნდა ისახოს სკოლებში განათლების ხარისხის გაუმჯობესებაზე. ახალგაზრდობის მიმართულებითაც ჰქონდა მნიშვნელოვანი ღონისძიებები. გუშინ დასრულდა
სტუთვესტი ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრული ღონისძიება. ბანაკები ანაკლიაში, შავარზე არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს პროექტები განხორციელდება ზაფხულის სეზონის განმავლობაში. ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის სანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა, რომელიც სექტემბრიდან ამოქმედდება. ბალმეტმა მიიღო ამ მიმართულებით კანონი, დამკანო შეირდებოდა სათანადო რეალიზება პორჩესმა და სწორედ ამისათვის საქართველოს მთავრობა შეიმუშავა სანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა. შესაბამისი განაცხადების მიღება დაიწყება უახლოეს მომავალში და სექტემბრიდან, 1 სექტემბრიდან 3000-მდე სტუდენტს კურსდამთავრებულს პროფესორად მიეცემა, როგორც საჯარო სამსახურში, ასევე კერძო სექტორში, ასევე მუნიციპალიტეტებში სანაზღაურებადი სტაჟირების გავლის საშუალება. ეს იქნება 4-თვიანი სტაჟირება, წელს გვექნება რეალურად საბილოდო რეჟიმში განხორციელებული ეს პროექტი. მომავალი წლებისთვის, რა თქმა უნდა, შევეცდებით კიდევ უფრო მეტად დავხვეწოთ ეს პროგრამა, რომელიც წელს ამოქმედება. კულტურის სფეროში განხორციელდა მნიშვნელოვანი ღონისძიებები. კულტურის სტრატეგია 2025-ის შესაბამისად სამინისტრო ახორციელებდა კულტურის და შემოქმედებითი ინდუსტრიების ხელშეწყობას ლიტერატურის, თეატრის, მუსიკის, კინოს, სახალხო ხელოვნების, ფოლკლორის, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის, კულტურული ინფრასტრუქტურის განვითარების, ქართული კულტურის საერთაშორისო პოპულარიზაციის, ინტერნაციონალიზაციის, კულტურის ხელმისაწვდომობისა და სახელმწიფო განათლების განვითარების მიმართულებით. სანგარიშო პერიოდში კულტურის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა 500-მდე პროექტი, მათ შორის 60-მდე ფესტივალი, 50 საუბრო ღონისძიება, 50 წიგნის თარგმნა გამოცემის პროექტი, სხვა პროფესიული კონკურსები თუ ღონისძიებები. საერთაშორისო კულტურული ურთიერთობების ხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ჩატარდა 30-მდე პროექტი, აქედან 100 მეტი საზღვარგარეთ, 17 ახალგაზრდა არტისტ დაвихმარეთ საერთაშორისო ფესტივალებსა და კონკურსებში მონაწილეობაში. მუზეუმების განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა 20 პროექტი, მიმდინარეობდა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ობიექტების გამოვლენა, შესწავლა, ინვენტარიზაცია, დასრულდა 51 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის რეაბილიტაცია, ამჟამად მიმდინარეობს 19 ძეგლის სარეაბილიტაციო სამუშაოები, მომზადდა 10 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის რეაბილიტაციის პროექტი, მიმდინარეობს 8 ძეგლის პროექტირება. მომზადდა ახალი კანონპროექტი თეატრების შესახებ, რომელიც უზრუნველყოფს თეატრების მართვის ხარისხის გაუმჯობესებას, საქმიანობის ეფექტიანობის გაზრდას და როგორც სახელმწიფო, ისე კერძო თეატრების სახელმწიფო ხარდაჭერის მექანიზმების გაუმჯობესებას. სამინისტრო აგრძელებს კულტურისა და შემოქმედებითი პროექტების ხელშეწყობას ღია კონკურსის წესით 10-მდე პრიორიტეტული მიმართულებით, შიდა და საერთაშორისო ტურიზმის განვითარების მიზნით საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ჩატარდა 60-მდე საერთაშორისო და ადგილობრივი ფესტივალი. ასევე სანგარიშო პერიოდში სახელმწიფო მუზეუმებმა გამართეს 194 გამოფენა ღონისძიება და 1291 საგამომთვლელო აქტივობა. სამინისტროს მუზეუმებს სტუმრობდა 600,000-ზე მეტი გამთვლელი. გაგრძელდა საფრანგეთში ლევილის მამულის რეაბილიტაციის სამუშაოები, კაპიტალურად აღდგა გუშაგის სახლი, მამულში მოეწყო 6 საცხოვრებელი სივრცე, სულად შეიცვალა შატო სახურამ. წელს 40% გაიზარდა აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალის შრომის სანაცხოვრება სამხატვრო აკადემიასა და კონსერვატორიაში, 25% გაიზარდა თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტში სანაცხოვრება. ფიროსმანის გამოფენები გაიმართა ევროპის თანამედროვე ხელოვნების 4 საერთაშორისო მნიშვნელობის საგამოფენო ცენტრში. ქართული კულტურის მემკვიდრეობის უპრეცედენტო მასშტაბური გამოფენა უფროს საწმისი საქართველოს ხელოვნება გაიხსნა კრაკოვის ეროვნულ მუზეუმში. წელს პარიზის სიგნის ფესტივალზე საქართველოს ეროვნული სტენდით პირველად წარსდგა. ესეც არის არასრული ჩამონათვალი ღონისძიებებისა, რომლებიც განხორციელდა კულტურის სფეროში. ნუ სპორტზე უკვე ბევრი ვისაუბრე, გვაქვს უპრეცედენტო წარმატებები არამხოლოდ გუნდურ სახეობებში, არამედ ინდივიდუალურ სახეობებშიც. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ქვეყანა უმასპინძლა არაერთ საერთაშორისო ტურნირს. შარშან საფხულში უმასპინძლეთ ახალგაზრდულ ევროპის ჩემპიონატს ფეხბურთში ძალიან დიდი წარმატებით და მადლობა ამისათვის კულტურისა და სპორტის სამინისტროს და ასევე ფეხბურთის ფედერაციას. თებერვალში უმასპინძლეთ კადეტთა იუნიორთა და 21-წლამდელთა ევროპის ჩემპიონატს კარატეში. მარტში მესტია უმასპინძლა ფრირაიდის მსოფლიო ტურს. 300 მილიონზე მეტი ტელემაყურებელი პირდაპირ ეთერში ადონებდა თვალყოს ამ ტურნირს, რომელიც გამართა მესტიაში. აპრილში გუდაურმა უმასპინძლა სნოუბორდში ახალგაზრდულ მსოფლიო ჩემპიონატს. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით მომავალშიც გაგრძელდება ძალისხმევა. ჩვენ 2026 წელს უმასპინძლებთ ჯიუდოს ევროპის ჩემპიონატს. ამასთან დაკავშირებით გაკეთდა განაცხადი და უკვე დამტკიცდა ჩვენი განაცხადი.
Ratkunda kartuli ziodo ar shetus kasqatrebit mishlovani da ratkunda tsam mishlovani ro mes turniri 26 tsels Evropis chempionat kan imarteba sakartveloshi asve ganatskhadeba tsardgeneli 2025-26 tselebshi ragbis 20 tslamde akhlagasuli soplyo chempionatis chastareblat 2 tslis khamlobashi da imedi gvaqs rom ragbis kavshiri sartshoris ragbis kavshiri chven sam ganatskhats moizonebs res di albatobats arsebobs განხორციელდა ეროვნული ოლიმპიური დასაკავებული ნაკრებების წევრთა, მსჯელთა, ადმინისტრაციული და საექიმო პერსონალის, ასევე პერსპექტიულ სპორტსმენთა სტიპენდიების პროგრამის რეფორმა. სპორტსმენების სტიპენდია საშუალოდ 50%-დან 60%-მდე გაიზარდა, ხოლო მსჯელთა და ექიმების სტიპენდია გაიზარდა 95%-დან 50%-მდე. დაიწყო ფიზიკური აღზრდისა და სპორტის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის ახალი ევროპული სტანდარტების შესაბამისი შენობის მშენებლობა, რომელიც მომავალ წელს შევა უკვე ექსპლუატაციაში. როგორც მოგეხსენებათ, ბოლოს სპორტთან დაკავშირებით, ჩვენ დავანონსეთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მეგაპროექტი. ეს არის ახალი სტადიონის მშენებლობა თბილისში, რომელიც იქნება განკუთვნილი ფეხბურთისთვის და რაგბისთვის. იქნება გათვლილი 70,000 მაყურებელზე, რაც მოგცემს საერთაშორისო მასშტაბის უმნიშვნელოვანი მატჩების მასპინძლობის საშუალებას. დღეს დინამო სტადიონზე ამის საშუალება ჩვენ არ გვაქვს. მაგალითისათვის ჩვენ გვექნება ამ სტადიონზე ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძლობის შესლობა და გარდა იმისა, რომ აშენდება ეს სტადიონი, ჩვენ უკვე აქედანვე დავიწყებთ განაცხადის შეტანას იმისათვის, რომ 2028 წელს თბილისმა ახალმა სტადიონმა მასპინძლოს ჩემპიონთა ლიგის ფინალს საქართველოში, რაც იქნება რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად ქვეყნის წარმოჩენისთვის საერთაშორისო დონეზე. ეს იქნება ბრიტანული სტილის სტადიონი და ეს უზრუნველყოფს მაქსიმალურ ემოციურ კავშირს მაყურებელსა და სპორტსმენებს შორის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის სპორტული წარმატებისთვის. მე მქონდა საშუალება დავსწრებოდი ევროპის ჩემპიონატის მატჩებს, სადაც სწორედ ასეთი ტიპის სტადიონებზე გამართა მატჩები და წარმოუდგენელი ეს ემოციური ასე ვთქვათ კავშირი, რაც რეალურად მაყურებელსა და სპორტსმენებს შორის პარდება ასეთი ტიპის სტადიონებზე. ჩემთან გასაგვირად ამ ინიციატივასაც კი გამოუშვა კრიტიკოსები და კიდევ უფრო გასაგვირი ეს არის, რომ ეს კრიტიკოსები თავს დებენ სპორტის გულშემატკივრობაზე. მათ შორის ერთ-ერთი სპორტის კომენტატორი, არ ვიცი მის სახელს და გვარი, გამოდიოდა და სცადა ამ პროექტის გაკრიტიკება. მე არ ვიცი ამას რა შეიძლება დაერქვას, როცა ხარ პოლიტიკურად მიკერძოებული, როგორც ჩანს დაბინდული გაქვს თავიდან ფილმამდე გონება და გულშემატკივრობაც გადადეს უკანა პლანზე. რეალურად ეს პროექტი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და ეს პროექტი აუცილებლად სათანადო ადგილებში და სათანადო ხარისხით განხორციელდება. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ჩართვა საერთაშორისო კომპანია, არის რამდენიმე ყველას გამოცდილი კომპანია და ერთ-ერთი კომპანია გვინდა ჩართოთ ამ პროექტის წარმატებით განხორციელებაში. გადავალ ჯანდაცვაზე. ჯანდაცვის სისტემის განვითარება არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი. მე მინდა შეგახსენოთ, რომ სწორედ ჩვენი ხელისუფლების პირობებში ამოქმედა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც მოიცავს მოსახლეობის 95%-ს. 4-ჯერ გაიზარდა 2012 წლიდან დღემდე ჯანდაცვის სფეროს ბიუჯეტი. 2012 წელს იყო 450 მილიონი ლარი და 2023 წელს იქნება მილიარდ 800 მილიონი ლარი, რა თქმა უნდა მომავალში კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ჯანდაცვის სფეროს დაფინანსება. 4-მა გიზრდა ჯანდაცვის სფეროს დაფინანსების ნაწილში, მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენთვის ადამიანებს ზრუნვა, ადამიანებს ჯანმრთელობის ზრუნვა, ჯანმრთელობაზე ზრუნვა არის განსაკუთრებული პრიორიტეტი. მოსახლეობის მიერ ჯიბიდან გადახდები 2012 წელთან შედარებით არის მნიშვნელოვნად შემცირებული. 2012 წელს ჯიბიდან გადახდების მოცულობა იყო 73%-ზე მეტი, რაც არის შემცირებული დაახლოებით 40%-მდე უკვე 2023 წლისთვის. როგორც მოგეხსენებათ, ამოქმედდა დიაგნოზთან შეჯიდული ჯგუფების სისტემა, ეგრეთ წოდებული DRG, რამაც სამედიცინო სერვისებზე პაციენტების თანაგადახდა შეამცირა საშუალოდ 27%-დან 12%-მდე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კონცეფცია, რომელიც განხორციელდა. მედიკამენტებზე რეფერენტული ფასების სისტემა დადებითად აისახა, როგორც მოსახლეობის დანახარჯების შემცირებაზე, ისე ფარმაცევტულ სფეროში კონკურენციის დაბალანსებაზე.
დღეისთვის რეფერენტული ფასისა და სხვა დადგენილია 7000-ზე მეტ ქრონიკული დაავადების მართვის ონკოლოგიურ და სხვადასხვა ტიპის მედიკამენტზე. ასევე მოგეხსენებათ შარშან ბავშთა ონკოლოგიის სერვისების გაძლიერებისთვის ჩამოყალიბდა საერთაშორისო თანამშრომლობა ისრაელის, ესპანეთის და თურქეთის კლინიკებთან. შარშან აგვისტოდან დღემდე დაფინანსდა 18 წლამდე ბავშთა ონკოლოგიური პროგრამის 99 ბენეფიციარის საზოგადოებრივ პროვაიდერ კლინიკებში მკურნალობა. მნიშვნელოვნად გაიზარდა მშობიარობის დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან, მოიხსნა პაციენტისთვის თანაგადახდის ვალდებულება. 4 სოფლის სამბულატორია აღიჭურა ავეჯი და თანამედროვე სამედიცინო აპარატურით, აშენდა და აღიჭურა 17 სოფლის ამბულატორია, რეაბილიტაცია ჩაუტარდა 10 ამბულატორიას. ამჟამად მიმდინარეობს 11 სოფლის ამბულატორიის მშენებლობა რეაბილიტაცია. ტუბერკულოზის მართვის სახელმწიფო პროგრამის ეფექტიან განხორციელებას მოყვა ტუბერკულოზის ახალი შემთხვევების კლების ტენდენცია და 65%-დან 80%-ამდე გაიზარდა განკურნების მაჩვენებელი, რაც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა. დიაბეტით დაავადებული 18 წლამდე ასაკის პირებისთვის კონდიციონომი გახდა სისხლში გლუკოზის უწყვეტი მონიტორინგის უახლესი თაობის სისტემები. მოწყობილობა შევიძინეთ 1155 ბავშვისთვის, გაიზარდა პროგრამის გეოგრაფიული ხელმისაწვდომობაც და მუშაობ პროგრამის კიდევ უფრო მეტად გასაფართოებლად. გაფართოვდა ასევე დიალიზის სერვისის გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა. რეანიმობილები, ამაზე იყო დიდი მოთხოვნა, რეანიმობილები დაემატა ხულოს, ოზურგეთის, ლენტეხის, მესტიის და ასბეგის მუნიციპალიტეტებს, ხოლო პედიატრიული პაციენტების ტრანსპორტირებისთვის ასევე თბილისს. წლის ბოლომდე 15 ერთული ახალი ევროსტანდარტების რეანიმობილი მიეწოდება ბათუმს, თბილისს, გურჯაანს, აბაშას, თნორს და ტყიბულს. ცენტრის ავტოპარკ შარშან დაემატა 25 ახალი ავტომობილი რთულ რელიეფზე გადაადგილებისთვის და 18 სასწრაფო დახმარების ავტომანქანა. წელს ეტაპობრივად კიდევ 105 ახალი ავტომობილის დამატება არის დაგეგმილი. სამომავლოდ არის დაგეგმილი მნიშვნელოვანი რეფორმები. სისტემას ხავს ახალი მინისტრი, მაგრამ და მას გადაუხადა ენთუზიაზმით მუშაობისთვის და ჩვენ, რა თქმა უნდა, ოქტომბერში წინასაარჩევნოდ წარუდგენთ ახალ 4-წლიან გეგმას, რომელიც მისთან დაისახავს ანდა სისტემის კიდევ უფრო მეტად განვითარებას, რაც არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ძალიან მნიშვნელოვანია სამედიცინო სექტორის წარმომადგენლებთან და ასევე პაციენტებთან კომუნიკაცია, ინტენსიური კომუნიკაცია და მადლობა კიდევ ერთხელ ჯანდაცვის მინისტრისთვის, რომ მას აქვს ასეთი ძალიან აქტიური და ცოცხალი კომუნიკაცია, როგორც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან, ასევე პაციენტებთან სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხზე, რაც უკავშირდება უშუალოდ მათ ინტერესებს. მინდა გავიხსენო რესპუბლიკური საავადმყოფოს საკითხი, რომელიც საბოლოოდ გადაწყდა საავადმყოფოს პერსონალის ინტერესების და რეკომენდაციების გათვალისწინებით. აქ მთავარი იყო ის, რომ ეს რეკომენდაციები იყო თავისთავად არგუმენტირებული, იყო საფუძვლიანი და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ამ სივრცის უკანა ტერიტორიაზე, ახალი რესპუბლიკური საავადმყოფოს მშენებლობის თაობაზე პროექტირება წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს, ამის შემდეგ დაიწყება მშენებლობის სამუშაოები. ჩვენ მქონდა საუბარი იმაზე, რომ წინა სივრცე იქნებოდა გამოყენებული საინვესტიციო პროექტისთვის, თუმცა ამაზე მნიშვნელობა უნდა გაგზავნდეს. არ არის გამორიცხული, რომ მთლიანი ტერიტორია, რესპუბლიკური საავადმყოფოს მთლიანი ტერიტორია იყოს გამოყენებული საავადმყოფოს გაფართოებისთვის ან საუნივერსიტეტო სივრცის დამატებისთვის. მთავრობა უზრუნველყოფდა მიზნობრივ ჯგუფებს, მათ შორის ხანდაზმულებს, შესაძლებელი შესაძლებლობის მქონე პირებს, ბავშვებს, სოციალური დაცვის პროგრამებით. ჩვენ წინა გამოსვლის დროს სურათ ებრალოს ჰქონდა საკმაოდ აქტიური მშენებლობა პენსიონერების სესხებზე და როგორც მოგეხსენება, ჩვენ აწარმოეთ მოლაპარაკებები როგორც ეროვნულ ბანკთან, ასევე პროვაიდერ ბანკთან, ლიბერტი ბანკთან და მივახცეთ შეთანხმებას, მადლობა ლიბერტი ბანკს იმისათვის, რომ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა გამოავლინა და რამდენიმე პროცენტული პუნქტით ამის შედეგად შემცირდა პროცენტული განაკვეთი საპენსიო სესხებზე. ასევე მინდა ცალკე აღნიშნო COVID ამნისტია, რომელიც განხორციელდა საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით. ათასობით მოქალაქეს შემოეწერა COVID პანდემიის დროს დაკისრებული ჯარიმები. რამდენიმე წელი ჩვენ სამოქალაქეებს რჩებოდათ ჯარიმები, რომლებიც იყო გადაუხდელი და მათი ამოღება იქნებოდა აბსოლუტურად არაგონებრული. ჯარიმისგან გათავისუფლდა 1055 ფიზიკური და 38 იურიდიული პირი. თანხამ შეადგინა დაახლოებით 5.600.000 ფარი. თავდაცვის მიმართულებით გრძელდება აქტიური მუშაობა.
თავდაც სამინისტ წარმოდებით ახორციელებდა ჯავშანსაც წინააღმდეგო საჰაერო თავდაცვის საარტილერიო, სადაზვერვო, საინჟინრო და კიბერუსაფრთხოების შესაძლებლობების განვითარების, ასევე თავდაცვის ინფრასტრუქტურული ობიექტების განახლება გამჯობესების პროექტებს. Кибер-сардлобис организацион модельс гадасрус мизнит чемошава да кибер-сардлобис чамоқалибебис стратегия да шесамиси самокмедо гегма დელტავების მიერ დამზადდა და თავდაცვის ძალების გადაეცა სადაზვერვო და საბრძოლო პილოტო საფრენი აპარატების პირველი პარტია. თავდაცვის ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით დაიწყო და ხორციელდება მნიშვნელოვანი პროექტები, ეს არის სპეციალური ოპერაციების სარდლობისთვის ახალი ბაზის მშენებლობა, ავიაციის და საჰაერო თავდაცვის სარდლობის ახალი სამხედრო ბაზის მშენებლობა, აღმოსავლეთ საქართველოში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი გენერალ მაზდეიაშვილის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის მშენებლობა, რომელიც 400 კადეტზე იქნება გათვლილი. გენერალ პირინიტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის განვითარების მიზნით სრულად რეაბილიტირდა კადეტთა საცხოვრებელი, განახლდა კომპიუტერული ტექნიკა, დასრულდა ლაზარეთის მშენებლობა. სამინისტროს საბინაო პოლიტიკის ფარგლებში თავდაცვის ძალების უფროს ოფიცრებს მიეცათ უპრეცედენტო შიდა განვადებით ბინების აშენების საშუალება 5000-მდე მოქმედ უყოფელ სამხედრო სხვა კატეგორიის მოქალაქეებს, დაუკანონდა თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე არსებული ბინები და მოუყარდა წლების განმავლობაში გადაუჭრელი პრობლემა. მახათას თაზე დასრულდა ჯარის ქალაქის შენობლობა, ეს არის 39 შვიდსართულიანი კორპუსი, სადაც არის 1092 ბინა განთავსებული და განკუთვნილია სამხედრო მოსამსახურეებისთვის. სამხედრო ჰოსპიტალი აღიჭურა თანამედროვე სამედიცინო აპარატურით და ინვენტარით. ასევე მინდა აღნიშნო, რომ საქართველომ წარმატებით უმასპინძლა აშშ საქართველოს მრავალეროვნულ სწავლებას ეჯაილ სპირიტ 23-ს, რომელშიც მონაწილეობა მიიღო 22 ქვეყნის 3100 მეტმა სამხედრო მოსამსახურემ. ჩატარდა უწყებათაშორისი სამეთაურო საშტაბო სწავლება დიდგორი 2023. წელს საქართველომ უმასპინძლა სპეციალური ოპერაციების მრავალეროვნულ სწავლებას დრონიან ფუტპრინტ 24-ს, რომელშიც მონაწილეობა მიიღო 6 ქვეყნის 1100 მეტმა სამხედრო მოსამსახურემ. სუფთანებისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის ორგანიზებით მიმდინარეობს ნატო საქართველოს სწავლების დაგეგმის ეტაპი, რომლის აღსრულება 2025 წლის გაზაფხულზეა დაგეგმილი. მიმდინარეობს დაგეგმის პროცესი მრავალეროვნული სწავლების ნობელ პარტნიორ 24-ის ჩასატარებლად. საზღვაო ინიციატივის ფარგლებში საქართველოს სანაპირო დაცვის ჯგუფით პირველად ჩაერთო ნატოს საზღვაო საფრთხების ოპერაცია ზღვის მცველში. ასევე ცალკე აღნიშნა, რომ თავდაცვის ძალების შესხების ცნობიერების ამაღლების მიზნით განახლდა პროექტი ჩვენი ჯარი, რომელმაც მოიცვა 628 საჯარო სკოლა და 24000-ზე მეტი მოსწავლე 2300-მდე მასწავლებელი. შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაძლებლობების გაძლიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს პირადად მინისტრს იმ პროცესებისთვის, რომლებიც სამინისტრომ ღირსეულად გამოიარა გასული 2-3 თვის განმავლობაში. როგორც მოგეხსენებათ, იყო გარკვეული მცდელობა ქვეყანაში შემოეტანათ არეულობა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არსებითა თვისებრივად იმოქმედა ევროპულზე და ამერიკულზე მაღალი სტანდარტით და უზრუნველყო საქართველოში სიმშვიდის და სტაბილურობის შენარჩუნება. მადლობა ამისათვის შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ ვახტანგ გომელაურს და თვითონ ღირსეულ პოლიციას. რეფორმები სისტემაში, რა თქმა უნდა, გაგრძელდება, განხორციელდა კრიმინალური პოლიციის რეფორმა, რომელიც ემსახურებოდა ფუნქციების უკეთ გამიჯნას, გაძლიერდა საზოგადოებაზე ორიენტირებული საპოლიციო საქმიანობა, თბილისის და რუსთავის შემდეგ მარცხის რიგის ოფიცრის ინსტიტუტი დაინერგა ბათუმის საქალაქო სამართლოში, დანიშნულია 400-მდე მარცხის რიგის ოფიცერი, იგეგმება მომავალში სამ ინსტიტუტის გაფართოება. სასაზღვრო პოლიციაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა სახმელეთო სასაზღვრის დაცვის, სანაპირო დაცვის და სასაზღვრო ავიაციის შესაძლებლობის გაუმჯობესების, ნატოსთან თანამშრომლობის, თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიების დანერგვის, სწრაფი რეაგირების, ოპერატიულ საგამომცემლო კომპონენტების გაძლიერების, სასაზღვრო სექტორების აღჭურვისა და მესაზღვრების გადამზადების კუთხით. კონკრეტულად აშენდა 9 სასაზღვრო პუნქტი, სამედიცინო სამუშაოები ჩაუტარდა 9 სასაზღვრო სექტორს და 13 სასაზღვრო პოსტს. სასაზღვრო სექტორები აღიჭურა თანამედროვე საზღვრის დაცვისა და საკომუნიკაციო საშუალებებით, განახლდა მესაზღვრეების შეიარაღება, მნიშვნელოვანი პოლიციები განხორციელდა სანაპირო დაცვის განვითარების კუთხით, სასაზღვრო პოლიციის მიერ გამოვლენილ დანაშაულთა რიცხვი განცდილია 24%-ით. გაგრძელდა საპატრულო პოლიციის ერთიანი მომსახურების ცენტრის კონცეფციის დანერგვა ქვეყნის მასშტაბით, ცენტრი უკვე ფუნქციონირებს თბილისში, რუსთავში, მცხეთაში, გორსა და ბათუმში და სამომავლოდ საქართველოს სხვა ქალაქებშიც გაიხსნება ეტაპობრივად.
შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად მუშაობს ანალიზზე დაფუძნებული საპოლიციო კონცეფციის იმპლემენტაციაზე, ანალიტიკური ქსელი გაფართოვდა ქვეყნის მასშტაბით და სამინისტროს ტერიტორიული ორგანოები დაკომპლექტდა 94 ანალიტიკოსით. საგზაო საფრთხების უზრუნველყოფისთვის ვიდეომეთვალყურეობის ერთიან ქსელში ჩაირთო 674 ზოგადი ხედვის ვიდეოკამერა, 158 ნომრის 60 ბეგრის წოდებული ჭკვიანი ვიდეოკამერა, ამოქმედა 129 სიჩქარის კონტროლის სექცია, რომელიც ფარავს 323 კილომეტრს. ამჟამად ქვეყნის მასშტაბით ვიდეომეთვალყურეობის ქსელში ჩართულია 7500-ზე მეტი ვიდეოკამერა, ამოქმედებულია 584 სიჩქარის კონტროლის სექცია, რომელიც ფარავს 2000 კილომეტრზე მეტ საგზაო მონაკვეთებს. სამგებლოს სიტუაციების ეფექტიანად მართვის კუთხით მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა და შესაბამისი ინფრასტრუქტურა განხორციელდა კახეთის რეგიონში, სამი ერთეული რეზერვუარი, სამშენებლო სამუშაოები, ბათუმში მოეწყო ოპერატიული მართვის ცენტრი, კასში აშენდა ახალი სახანძრო სამაშველო შენობა, განხორციელდა ორი სტაციონალური კოშკური სამშენებლო სამუშაოები, განახლდა მატერიალურ ტექნიკური ფასა. მე აქაც ვისარგებლებ შემთხვევით და ჩვენს მიერ მაშველებს, მეხანძრეებს მინდა მადლობა გადავუხადო მათი არაერთი გმირობისთვის. სამცხოვრად წელსაც ჰქონდა რამდენიმე მძიმე სტიქიური მოვლენა და აქაც კიდევ ერთხელ ჩვენმა მეხანძრე მაშველებმა გამოავლინეს განსაკუთრებული გმირობა. ასევე ამ საანგარიშო პერიოდს უკავშირდებოდა შოვის ტრაგედია, შოვის სტიქია და იქ ყველას მოგეხსენებათ, როგორი იყო მეხანძრე მაშველების როლი იმ ვთქვათ პროცესებში, რომლებიც ჩვენ გამოვიერეთ. მადლობა მათ სამსახურის ხელმძღვანელობას და თითოეულ მეხანძრე მაშველს მათი საქმიანობისთვის და მოღვაწეობისთვის. ვრცელდება შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფრასტრუქტურისა და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის განახლება, ბაზების, ხაზანოების და სხვა საპოლიციო შენობების მშენებლობა, კეთილმოწყობა. საანგარიშო პერიოდში სამინისტროს ავტოპარკი 655 ერთეული ავტოტრანსპორტით განახლდა, მნიშვნელოვნად გაძლიერდა საზღვაო პოლიციის ავიაციის შესაძლებლობები, დაემატა ორი თანამედროვე ევროპული ტიპის H-145 ვერტფრენი, რომელიც აღჭურულია სამაშველო საშუალებებით და გამორჩეულია სიმაღლეზე ოპერირების შესაძლებლობით. ცალკე აღნიშნავ, რომ ტრაფიკინგთა ბრძოლის მიმართულებით საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესს მოწმობს ყველა საერთაშორისო შეფასება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის გასული წლის ანგარიშის თანახმად, ტრაფიკინგის წინააღმდეგ განხორციელებული ღონისძიებებით საქართველო კვლავ უმაღლეს საფეხურზეა და მსოფლიოს მასშტაბით 198 ქვეყანას შორის უკვე მერვე წელია ინარჩუნებს ადგილს ეგრეთ წოდებულ პირველ კალათაში. გასული წლის გლობალური ინდექსის თანახმად საქართველო ტრაფიკინგის წინააღმდეგ გაწეული ძალისხმევით 160 ქვეყანას შორის მე-14 ადგილს, ხოლო რეგიონში პირველ ადგილს იკავებს. ასევე ცალკე აღნიშნა, რომ გასულ წელს თბილისში დაიწყო პოლიციის ქალაქის შენობლობა, შენდება 7 მრავალსართულიანი კორპუსი, ბინას 1000-მდე პოლიციელი მიიღებს. ანალოგიურად გრძელდებოდა აქტიური მუშაობა სპეციალური დანიშნულების სახელმწიფო დაწესებულებების, სახელმწიფო საფრთხების სამსახურის, დაზვერვის სამსახურის და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურების შესაძლებლობების გაძლიერებაზე, რა თქმა უნდა მომავალშიც ამ სამსახურების შემდგომი განვითარება დარჩება საქართველოს მთავრობის ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტად. პენიტენციური სისტემის ინფრასტრუქტურის შემდგომი განვითარება, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. ყველას კარგად გახსოვთ, რა ვითარება იყო საშელახსულების სისტემაში 2012 წლამდე, მით უმეტეს ამ ფონზე და ამ ფონის მიღმაც ჩვენ შეგვიძლია თავი მოვიწონოთ იმ მიღწევებით, რომელიც გვაქვს პენიტენციურ სფეროში. მე მინდა ჩამოთვალო ბოლო დროის განმავლობაში განხორციელებული ცვლილებები. დაბალ აითურში დასრულდა უმაღლეს ევროპული სტანდარტების 700 მჯდომარეზე გათვლილი პენიტენციური დაწესებულების შენობა. რუსთავში მიმდინარეობს მცირე ზომის 150 მჯდომარეზე გათვლილი პენიტენციური დაწესებულების შენობა. სრულად განახლდა პენიტენციური დაწესებულებში სპორტული მოედნები და ინფრასტრუქტურა. 2023 წლის ივნისიდან პენიტენციურ დაწესებულებში დაიწყო იუსტიციის სახლების გახსნა. გაიხსნა იუსტიციის სასწავლო ცენტრის სააკაძის სასწავლო ბაზა, გრძელდება რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროგრამების გაძლიერება, პენიტენციურ დაწესებულებებში რეგულარულად ტარდება სპორტული ფესტივალები, სრულთან ინსტრუქტორთა კვალიფიკაციის ამაღლება განამზადების და დასაქმების პროგრამები. ყველა პენიტენციურ დაწესებულებში შეძენილი იქნა ახალი სამედიცინო აპარატურა, გრძელდება საჭიროებათა გამოვლენა და სამედიცინო პუნქტების აღჭურვა. დამატებით 20 საკითხს განთავსდა პრობაციონერთა ელექტრონული კონტროლისა და სერვისების უზრუნველყოფის ინოვაციური მოწყობილობა პრობაქსი. Ну, ყველა ხედავთ, რა იყო პრიორიტეტები ჭყალებში 2012 წლამდე და რა პრიორიტეტებით მოქმედებს საქართველოს მთავრობა დღეს, როდესაც საქმე ეხება საშალახსულების სისტემას.
წარმატებით წარმოებდა სამუშაოები საზოგადოებრივი მომსახურების შემდგომი დახვეწის უზრუნველსაყოფად, ალბათ გამოყოფ იუსტიციის სახლებს, ხოლო სამტრედიაში გავხსენეთ იუსტიციის სახლი, ახალი იუსტიციის სახლი. მიმდინარეობს 11 იუსტიციის სახლის მშენებლობა, ამით დასრულდება ყველა მნიშვნელოვან პუნქტში იუსტიციის სახლების მშენებლობის პროცესი. ასევე აქტიურად მიმდინარეობს მობილური იუსტიციის სახლების პროექტი, მათი რაოდენობა 20-მდე გაიზარდა და მოიცვა საქართველოს ყველა რეგიონი. აღსანიშნავია, რომ მობილური იუსტიციის სახლები კვირის განმავლობაში ერთდროულად ემსახურება 90 სოფელს. იცის სისტემური რეგისტრაცია არის ასევე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელზეც იუსტიციის სამინისტრო მუშაობს. უკვე აიზომა 1 000 000-ზე მეტი მიწის ნაკვეთი ქვეყნის მასშტაბით. მათ შორის 9 000 000-ზე მეტი აიზომა სანგარიშო პერიოდში, 9 000 000-ზე მეტი მიწის ნაკვეთი. დღეში საშუალოდ ხორციელდება 3500-4000 მიწის ნაკვეთის აზომა და რეგისტრაცია შედარდება დაახლოებით 2700 მიწის ნაკვეთი ყოველ დღიურად. ეს არის ძალიან დიდი სამუშაო, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო ახორციელებს და მადლობა იუსტიციის მინისტრს ამისათვის. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საბჭოს მინისტრის აპარატმა განახორციელა, საბჭოს მინისტრმა განახორციელა ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობები. სკოლამდელი და სასკოლო განათლების დონეზე ეტაპობრივად გაფართოვდა ორენოვანი განათლების მოდელის გეოგრაფიული არეალი. სახელმწიფო ენის ბილინგური მეთოდის სწავლება 36 სამბავშო ბაღსა და 184 საჯარო სკოლაში დაინერგა. რეგიონებში არაქართულენოვან სოფლებში მაღალკვალიფიციური კადრების დეფიციტის დასაძლევად მიმდინებული იქნა 400-მდე ქართულენოვანი მასწავლებელი. მშვიდობის ფონდის მეოთხე საგანმანათლებლო კონკურსის ფარგლებში აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებიდან 129 ბიზნეს პროექტი დარეგისტრირდა, რაც ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან მზარდ ინტერესს მეტყველებს. დაფინანსდა 22 ქართულ აფხაზური და ქართულ ოსური ბიზნეს პროექტი. შარშან ოკუპირებული ტერიტორიებიდან საქართველოს უმაღლესი განათლების სასწავლებლებში უგამოსდოდ ჩაირიცხა 235 სტუდენტი. შეუპერხებლად და ეფექტიანად გრძელდება სახელმწიფო რეფერალური პროგრამის ფარგლებში სამედიცინო მომსახურების უფასოდ გაწევა. პროგრამით სანგარიშო პერიოდში აფხაზეთის რეგიონიდან 1200-მდე, ხოლო ცხინვალის რეგიონიდან 300-მდე ადამიანმა ისარგებლა. მთავრობა აგრძელებს აფხაზეთის რეგიონში მოქმედი სამედიცინო დაწესებულების ხარდაჭერას და სტატუს ნეიტრალური საკოორდინაციო მექანიზმის საშუალებით ვაქცინების, მედიკამენტების, ანტივირუსული ტესტების და სამედიცინო აღჭურვილობის რეგულარულად მიწოდებას. ამ პერიოდის განმავლობაში ღირებულებამ შეადგინა დაახლოებით 1 000 000 ლარი. გრძელდება აფხაზეთის რეგიონში სასოფლო სამეურნეო საქმიანობის ხარდაჭერა და ადგილზე მოსახლეობის ხარდაჭერა. საკოორდინაციო მექანიზმის საშუალებით აფხაზეთის რეგიონს გადაეცა მცენარეთა და ცხოველთა დაცვის 400,000 ლარზე მეტი ღირებულების საშუალებები. გაგრძელდა 90-იანი წლების შეარაღებული მოქმედებების და 2009 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად უგზო-უგლო დაკარგული პირების მოძიებისა და გადმოსვენების პროგრამა. გასული 12 წლის განმავლობაში გადმოსვენებული იქნა და ოჯახებს გადაეცა უგზო-უგლო დაკარგული 63 პირის იდენტიფიცირებული ნეშტი. გაიმართა მათი სათანადო პატივით დაკრძალვის ოფიციალური ცერემონია. გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში გაგრძელდა პროექტები სოციალურ-ეკონომიკური ინფრასტრუქტურული, სასოფლო სამეურნეო, ჯანდაცვითი, საგანმანათლებლო და კულტურული მიმართულებით. 14,000 მეტ ოჯახს სამთრის პერიოდში გათბობის უზრუნველყოფის მიზნით გაეწია ფინანსური დახმარება. 2,000-მდე სტუდენტს სახელმწიფოს მიერ დაფინანსდა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებში სწავლების საფასური. სოფელ ზარდიანთკარში რეაბილიტირდა 2008 წლის ომის შედეგად დაზიანებული 28 სახლი. ამ სახლების მფლობელები დღემდე უზრუნველყოფილი იყვნენ დროებითი საცხოვრებლით. და ბოლო თემა, რომელსაც შევეხები, სფერო, რომელსაც შევეხები, არის საგარეო პოლიტიკა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ საანგარიშო პერიოდში საქართველო მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. კიდევ ერთხელ მინდა ყველას მოგილოცოთ, ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა ჩვენთვის. რა თქმა უნდა, უმთავრეს საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტად რჩება ევროკავშირში ინტეგრაცია. მე ჩემი პირველი ოფიციალური ვიზიტი პრემიერ-მინისტრის რანგში განახორციელდა სწორედ ბრიუსელში, სადაც დავისარი ასოცირების საბჭოს სხდომას. რა თქმა უნდა, გაგრძელდება ასოცირების დღესასწრებით და 9 პრიორიტეტით გათვალისწინებული პირობების შესრულება. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, 2030 წლისთვის საქართველო კანდიდატ ქვეყნებს შორის ყველაზე მეტად იქნება მზად იმისათვის, რომ გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი ქვეყანა. რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ აქტიურ თანამშრომლობას ნატოსთან.
ამ შემთხვევაშიც ჩემი პირველი ვიზიტის საგარეო ვიზიტის პარტნიორში პრემიერ-მინისტრის რანგში მე მქონდა შეხვედრები ნატოს ხელმძღვანელობასთან და მონაწილეობა მიიღო მივიღე ნატოს საქართველოს კომისიის სხდომაში სხვადასხვა მიმართულებით მაქვს ძალიან პროდუქტიული თანამშრომლობა მათ შორის სამხედრო სფეროში თავდაცვის სფეროში და რა თქმა უნდა ამ თანამშრომლობის გაღრმავება დარჩება ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტად. საქართველოს მთავრობა მოწოდებულია თავისი წვლილი შეიტანოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გადატვირთვაში, რაც 2020 წლიდან განვითარებული მოვლენების ფონზე აუცილებლად გვესახება. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ იქნება შეხვედრი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატების ურთიერთობების განვითარება, გაღრმავება არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის. მე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველო აწარმოებდა ეფექტიან პოლიტიკას იმისათვის, რომ საქართველოს ტერიტორია არ ყოფილიყო გამოყენებული დასავლეთის მხრიდან დაცებული სანქციების გვერდის ასავლელად. ჩვენ ევროპელ და ამერიკელ პარტნიორებთან თანამშრომლობით ახორციელებთ 50 მაღალპრიორიტეტული საქმის ჯგუფის გადაადგილების მონიტორინგს და ახორციელდება პერიოდული ანგარიშგება. მიღებული იქნა საბაჟო ოპერაციაზე უარის ქმისა საქონლის გამოგზავნ ქვეყანაში გაბრუნების 1198 გადაწყვეტილება ამ პერიოდის განმავლობაში. როგორც მოიხსენებათ, საქართველოში იყო ჩამოსული სამხრივი მისია ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირის, ბრიტანეთის წარმომადგენლები იყვნენ საქართველოში და მათ ძალიან დადებითად შეაფასეს ის სალისხმო, რომელიც ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობის ხელისუფლების მხრიდან ხორციელდება. რა თქმა უნდა, მომავალშიც ამ სულისკვეთებით გავაგრძელებთ მოქმედებას. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან, როგორც მოიხსენებათ, გაფორმდა სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმება საქართველოსა და ჩინეთს შორის და წელს გვაქვს უკვე კონკრეტული შედეგები სხვადასხვა მიმართულებით. მე მინდა მადლობა გადავუხადო ჩინურ მხარეს იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ამოქმედა უიზო მიმოსვლის რეჟიმი ჩინეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებით, ასევე გაორმაგდა პირდაპირი ფრენები საქართველოსა და ჩინეთს შორის, გაღრმავდა ეკონომიკური კავშირები, საოჯრო ბრუნვამ შეადგინა $1,600,000,000. ასევე საქართველოს ეწვია შარშან 58,000-ზე მეტი ჩინელი ტურისტი, რაც 6.5-ჯერ აღემატება 2022 წლის მაჩვენებელს, გვაქვს მნიშვნელოვანი ზრდა ტურიზმის მიმართულებით. ძალიან ბევრ მნიშვნელოვანის პროექტში არის ჩართული ჩინური მხარე, ჩართული არიან ჩინური კომპანიები. ამ სანგარიშო პერიოდის განმავლობაში, მას შემდეგ რაც დაიგავა პრემიერ-მინისტრის თანამდებობა, ორი ყველაზე მსხვილი პროექტი გავხსენეთ, ესაფუნის შემოვლითი გზა და კობიქოშეთის გვირაბი და ორივე პროექტი განხორციელდა ჩინური კომპანიების ძალიან წარმატებული ჩართულობით. რა თქმა უნდა, გაგრძელდება მიმართულებითაც თანამშრომლობა და უკვე აღხსენე ანაკლიის პროექტი, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ჩინური მხარის ჩართულობა, მათ შორის ჩინური ტვირთების მოსაზიდად, იმისათვის, რომ მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი ჩვენი დაკავშირებადობის ფუნქციის განვითარება და მოხარული ვართ, რომ ეს პროექტი სწორედ ჩინური კომპანიის ჩართულობით განხორციელდება. რა თქმა უნდა, რეგიონში მშვიდობა და სტაბილურობა არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ასევე რეგიონის ყველა ქვეყნისთვის. ჩვენ გვაქვს სტრატეგიული პარტნიორობა და კეთილმეზობლური ურთიერთობები თურქეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან. აქაც ვიზიტების კუთხით მინდა აღნიშნო, რომ ბრიუსელის შემდეგ ჩემი პირველი ვიზიტები განხორციელდა სწორედ მეზობელ ქვეყნებში. იყო ვიზიტი ბაქოში, იყო ვიზიტი ერევანში, იყო ვიზიტი ანკარაში, სადაც ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი საუბარი სამომავლო თანამშრომლობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მომავალშიც მაქსიმალური ძალისხმევა იქნება გაწეული იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავაღრმავოთ ის მეგობრობა, ტრადიციული მეგობრობა და თანამშრომლობა, რომელიც ჩვენ ამ სამქვეყანასთან გვაკავშირებს. ასევე ჩვენ ვართ მზად ხელი შევწყოთ მეზობელ ქვეყნებს შორის დიალოგსა და კონსტრუქციულ თანამშრომლობას, რაც არის, რა თქმა უნდა, მთელი რეგიონის ინტერესებში. მინდა აღნიშნო, რომ წარმატებით ვითარდება სავაჭრო ურთიერთობები ცენტრალური აზიის ქვეყნებთან. სავაჭრო ბრუნვა 50%-ით გაიზარდა ერთი წლის განმავლობაში. 30%-ით გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობა 2022 წლიდან 2023 წლამდე.
ინდოეთთან ვითარდებოდა აქტიურად ჩვენი ურთიერთობები. ინდოეთის საუბრობა მიიღო გადაწყვეტილება თბილისში რეზიდენტის სადაცვის გახსნის შესახებ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც ხელშეუწყობს ორმხრივი ურთიერთობების განვითარებას. ასევე ცალკე მინდა აღნიშნო, რომ ინდურმა ავიაკომპანია ინდიგომ დაიწყო პირდაპირი ფრენების შესრულება დელი თბილისი დელის მიმართულებით კვირაში სამი სიხშირით. ჩვენი საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტად რჩება, რა თქმა უნდა, რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მოგვარება, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენა. ჩვენ, რა თქმა უნდა, განვაგრძობთ წარმატებული არაღიარების პოლიტიკის წარმოებას. მადლობა საქართველოს საქმეთა სამინისტროს თითოეულ დიპლომატს ამ ყველაფრის შეტანილი წვლილისთვის. მადლობა პირადად მინისტრს. ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები თანამოქალაქეების უფლებების დაცვა, ესეც არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი, რასაც საქართველოს მთავრობა ხელისუფლება ყოველდღურ რეჟიმში მუშაობდა, მათ შორის ამ საანგარიშო პერიოდის განმავლობაში. მე მინდა აღვნიშნოთ ცალკე, რომ 7 ივნისს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ მიიღო რეზოლუცია აფხაზეთიდან და ცხინვალის რეგიონიდან იცვლებით გადადგებულ პირთა ტოლთა სტატუსის შესახებ, სადაც დაფიქსირდა რეკორდულად ყველაზე მაღალი ხარდაჭერა, 103 ხმა მიიღო ამ რეზოლუციამ. და ამისათვის კიდევ ერთხელ პირადად მინისტრს და საქართველოს სამინისტროს თითოეულ ჩართულ დიპლომატს განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო. ასევე მინდა აღნიშნო, რომ სტრასბურგის სასამართლომ სახელმწიფოთა შორის დავაზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ რუსეთს დააკისრა სრული პასუხისმგებლობა საქართველოს მოსახლეობის უფლებების მასობრივ დარღვევებზე და აქ იუსტიციის სამინისტროს ეკუთვნის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მადლობა. რა თქმა უნდა, პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ამ დავის მოგება. საქართველოს ხელისუფლებამ ბოლომდე დაიცვა ჩვენი სახელმწიფოს პრესტიჟი, სახელმწიფოს ღირსება, ჩვენი ჯარის ღირსება და რა თქმა უნდა, მომავალში მთელი ძალისხმევა იქნება მიმართული აქეთკენ. დიასპორის საქართველოსთან, სამშობლოსთან კავშირის შენარჩუნება არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. ქუში მონაწილეობა მივიღე ღონისძიებაში, რომელიც სწორედ ამ თემას ეძღვნებოდა. მოხარული ვარ, რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება ხორციელდება, პროექტი ხორციელდება იმისათვის, რომ მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი დიასპორის კავშირი სამშობლოსთან, საქართველოსთან. იხვეწება კიდევ უფრო მეტად არსებული მექანიზმები. პროცესში არის გათვალისწინებული სხვადასხვა მოწინავე ქვეყნის მაგალითი, როგორც არის იგივე ირლანდია, ისრაელი, იტალია. ბოლო პერიოდში განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო წარმატებულ პროგრამებს და პროექტებს, დაენერგა, როგორც მოგეხსენებათ, ენერგია საგანმანათლებლო მექანიზმების სისტემა და გაიზარდა ამ მექანიზმების მოცულობა, რამაც კვეთლად გააძლიერა უცხოეთში არსებული საგვირეო სკოლები, ფოლკლორული ანსამბლები, დიასპორული ორგანიზაციები, მთლიანად მათი რაოდენობა 300 აჭარბებს. ასევე ამ სანგარიშო პერიოდის განმავლობაში გაიხსნა 10 ახალი საგვირეო სკოლა. რა თქმა უნდა, მომავალშიც კიდევ უფრო მეტი ძალისხმევა უნდა იყოს გაწეული იმისათვის, რომ მაქსიმალური კავშირი შემინარჩუნო ჩვენ დიასპორასა და სამშობლოს შორის. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი სურვილი და ამოცანა არის ის, რომ თითოეული ჩვენი თანამემამულე საბოლოოდ დაუბრუნდეს საკუთარ სამშობლოს, საკუთარ ქვეყანას. რა თქმა უნდა, ეკონომიკური ზრდა იქნება წამახალისებელი ამ თვალსაზრისითაც, რაც უფრო ძლიერი იქნება ეკონომიკურად ჩვენი ქვეყანა, მით უფრო მეტი ჩვენი თანამემამულე დაუბრუნდება საქართველოს უახლესი წლების განმავლობაში. რადგან ეს არის ბოლო სამთავრობო მოხსენება ამ 4-წლიანი საპარლამენტო და სამთავრობო ციკლის განმავლობაში, მე მინდა ძალიან მოკლედ შევაჯამო გასული 4 წელი და გავიხსენო ეს მოვლენები, რომლებიც განვითარდა 2020 წლის შემოდგომის შემდეგ. როგორც მოგეხსენებათ, მაშინ მართულმა გუნდმა მოიგო საპარლამენტო არჩევნები, მიიღო პარლამენტში 90 მანდატი. თუმცა ამის მიუხედავად ქვეყანას არ მიეცა დამშვიდების საშუალება, ოპოზიცია უარს ამბობდა პარლამენტში შემოსვლაზე, აცხადებდნენ, რომ არჩევნები იყო გაღლებული, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ დავუმტკიცეთ მათ, რომ თავად გააღლებეს პარალელური დათვლის მონაცემები, ასევე მთელი რიგი სხვა მონაცემები, რომლებიც ენჯების მეშვეობით გამოაქვეყნეს, რაც ხო ძალიან სამწუხარო მოვლენა. ამ პროცესების გამო ჩვენ მოგვიწია ბოლობარგებში შესვლა, გარკვეული
კაბალური ასე ვთქვათ პოლიტიკური შეთანხმების ხელმოწერა, რაც ითვალისწინებდა რეალურად კონსტიტუციური ჩარჩოებიდან სისტემის დროებით გასვლას, დადგინდა ეგრეთ წოდებული 53%-იანი ვირტუალური ბარიერი, აბსოლუტურად ალოგიკური ასე ვთქვათ მოთხოვნა იყო ჩადებული ამ პოლიტიკური შეთანხმებაში, იყო ხელოვნური პროცესები, რომელთა გამოც ქვეყანა ვერ დამშვიდა ერთი წლის განმავლობაში და მხოლოდ მას შემდეგ, რაც 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ქართულმა მოსდებმა მიიღო 57%, საბოლოოდ დასრულდა საუბარი რიგარეს საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. Ну, ამის შემდეგ დაიწყო 2022 წელი, იყო ურთულესი მოვლენები, ყველას გახსოვთ, როგორ ითხოვდა ჩვენგან ოპოზიცია სანქციებთან მიერთებას, უკრაინაში მებრძოლი მოხალისეების გაგზავნას თავრობის ოფიციალური თანხობით, მათი სურვილი იყო პრაქტიკულად გაცხადებული, ეს იყო ომში ქვეყნის ჩართვა და მას ღია ტექსტითაც ამბობდნენ როგორც პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, ასევე მათთან დაკავშირებული სხვა ორგანიზაციების ლიდერები. ასევე გახსოვთ, რომ მაშინ უკრაინის ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება საქართველოდან ელჩის გაწვევის თაობას, ეს იყო რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი სერიოზული დარტყმა. შემდეგ ივნისში გითხრეს უარი კანდიდატის სტატუსზე, დღემდე ვერ მოვისმენთ ვერც ერთი არგუმენტი ამასთან დაკავშირებით, მოთხოვნებიც კი არ ქონდა დაყენებული. მაშინ არ იყო 12 პუნქტიანი გეგმა, 9 პუნქტიანი გეგმა. ყოველგვარი მოთხოვნის გარეშე უბრალოდ შედგა და 5000 გვერდიანი დოკუმენტი გაიგზავნა ევროკავშირში, რომელიც ასახავდა საქართველოს არსებულ მდგომარეობას და ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ საქართველოს არსებული მდგომარეობა მაშინაც და დღესაც იყო და არის ბევრად უფრო უკეთესი, ვიდრე უკრაინასა და მოლდოვაში, ასევე ბოსნიაში, თუმცა შესაბამის ქვეყნებს მიეცა კანდიდატის სტატუსი საქართველოს არა და ასევე ისიც გახსოვთ, რომ ოპოზიციამ სადა ამ მოვლენის გამოყენება ქვეყანაში ხელისუფლების გადატრიალების მოსაწყობად. ანუ 2022 წელიც, ისე როგორც 2021 წელი, გამოვიარეთ ხელოვნურად შექმნილი ერთგვარი ტურბულენტობის პირობებში, რაც არის ძალიან სამწუხარო. ასევე ეს პროცესები გაგრძელდა 2023 წელსაც და ყველას გახსოვთ, რომ ვიდრე კანდიდატის სტატუსი მოგვენიჭებოდა, მანამდე წელიწადნახევრის განმავლობაში ხელოვნურად ხელოვნური ტურბულენტობის პირობებში აცხოვრეს ეს ქვეყანა, რაც ძალიან ცუდია, ძალიან სამწუხაროა. ასევე გახსოვთ ის პროცესები, რაც დაუკავშირდა გამჭვირვალობის შესახებ კანონის ინიცირებას, ჯერ შარშან, მერე უკვე წელს, იყო აბსოლუტურად ყალბი მესიჯი ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან დაკავშირებით. საბოლოო ჯამში ყველა მთავარი არიდა დებატებში შემოსვლას ამ კანონთან დაკავშირებით. ერთი მარტივი მიზეზის გამო მათ არ ქონდათ სათქმელი არაფერი. როდესაც კანონი ითვალისწინებს ერთადერთ რამეს, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ყოველწლიური ფინანსური დეკლარაციის გამოქვეყნება, რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ შეძლებს ასეთი კანონის გაგრძელება, საკუთოდ გასაკრიტიკებელი არაფერია, გამჭვირვალობა არის ევროპული სტანდარტი და სწორედ ამ ევროპული სტანდარტის შემოღებას ითვალისწინებდა ეს კანონი, რომელიც პარლამენტმა მიიღო და მე მინდა თითოეულ თქვენგან საქართველოს პარლამენტის წევრებს მადლობა გადაგიხადოთ ერთცოლოვნებისთვის და პრინციპულობისთვის, რომელიც თქვენ გამოავლენეთ ქართული სახელმწიფოს წინაშე. საბოლოოდ, მიუხედავად ამ რთული მოვლენებისა, რაც გამოიარეთ 2020 წლის ბოლოს, 2021 წელს, 2022 წელს, 2023 წელს, 2024 წელს, მოხდა ასეთი რამ, რომ საქართველოს პარლამენტი შედგა, არ ჩატარდა რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები, ჩვენ წარმატებით დავძლიეთ ის ხელოვნური პოლიტიკური კრიზისი, რომელიც გამოიარეთ 2021 წელს. ქვეყანამ შეინარჩუნა მშვიდობა, მიუხედავად ძალიან ძლიერი ზეწოლისა სხვადასხვა მიმართულებიდან და ამ ყველაფრის ფონზე, წარმოიდგინეთ მუდმივი ხელოვნური ტურბულენტობის ფონზე, ჩვენ დოლარში ნომინალური ეკონომიკა გავაორმაგეთ. ჩვენი ეკონომიკა იყო დაახლოებით 4250 დოლარი და წელს უკვე 9000 დოლარს გადაცდება. წარმოიდგინეთ თქვენ დამშვიდების საშუალება, რომ მოეცათ ამ ქვეყნისთვის საწავიდა და ჩვენი ეკონომიკა. და ასევე შეგახსენებთ იმას, რომ ეკონომიკის განვითარება არის ბევრი რამის აუცილებელი პირობა, მათ შორის საქართველოს ევროინტეგრაციის აუცილებელი პირობაც. ყველა ძალიან კარგად ესმის, რომ იმ ეკონომიკით, რომელიც აქვს მაგალითად დღეს უკრაინას ან დღეს აქვს მოლდოვას, ეს ორი ქვეყანა ბევრად ჩამოგრჩა ჩვენ არ მარტო ეკონომიკური კუთხით, არამედ ევროინტეგრაციის გზაზეც.
მომავალში რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ კლავა ჩვენ ინარჩუნოთ მშვიდობა, სტაბილურობა, სიმშვიდე ჩვენს ქვეყანაში და განვაგრძოთ ეკონომიკური ზრდის ტენდენციის შენარჩუნება, რაც არის ასე მნიშვნელოვანი მათ შორის საქართველოს ევრო ინტეგრაციისთვის და ასევე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ამ რთული მოვლენების ფონზე ჩვენ შევძელით და გავიმყარეთ საქართველოს სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტი. და ის კანონი, რომელიც მიიღეთ თქვენ საქართველოს პარლამენტის წევრებმა, ემსახურებოდა სწორედ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის ჩვენი სახელმწიფოს სუვერენიტეტის გამტკიცებას და კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ ამისათვის. ყველას გახსოვთ ქართული ხალხის ბრძოლა 80-იანი წლების ბოლოდან 90-იანი წლების დასაწყისში სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისთვის და ეს ბრძოლა დღესაც გრძელდება. დღესაც გრძელდება ბრძოლა იმისათვის, რომ ჩვენ ბოლომდე მივიყვანოთ დაწყებული გზა და თქვენ იცით რა არის ჩვენი უმთავრესი ეროვნული ამოცანები. თუმცა მანამდე მინდა ვისაუბრო ძირითად გამოწვევებზე, რომლებთანაც მოგვიწევს შეჯიდება მომდევნო 4 წლის განმავლობაში. პირველი ეს არის დემოგრაფია, მიუხედავად ეკონომიკური ზრდისა, ჩვენ კვლავაც გვაქვს დასავლეთ ევროპულთან შედარებით დაბალი ეკონომიკური მაჩვენებელი, თუმცა ტენდენციები ისეთია, რომ ცხოვრების დონე საბოლოო ფონდის პროგნოზის თანახმად, მაგალითად იგივე გერმანიაში მსხვილებს ცხოვრების დონეს წამოეწევა და სხვა შემცირდება 2-მდე, მაშინ როდესაც 2012 წელს გერმანიაში მოქალაქე ცხოვრობდა 4.5-ჯერ უკეთესად, ვიდრე საქართველოს მოქალაქე. საბოლოო ფონდის პროგნოზის თანახმად 2029 წლისთვის მხოლოდ 2-მდე შემცირდება სხვაობა გერმანიაში და საქართველოს შორის მოსახლეობის ცხოვრების დონის თვალსაზრისით. ამ ტენდენციის შენარჩუნება არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, დემოგრაფიაზე სტადებითად აისახება ეს ეკონომიკური ზრდა. თუმცა იმ პირობებში, როდესაც მაგალითად გერმანიაში 3-ჯერ უკეთესად ცხოვრობენ, ვიდრე საქართველოში, რა თქმა უნდა, არის სერიოზული გამოწვევები მოსახლეობის გადინების კუთხით, გვაქვს სხვადასხვა ტიპის დემოგრაფიული გამოწვევები და მომდევნო 4-წლიან პროგრამაში ამ საკითხებს განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა. სიღარიბის დაძლევა, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული ამოცანა, გვაქვს მუდმივი პროგრესი, გვაქვს მუდმივი ციფრების შემცირება ამ მიმართულებით, თუმცა ძალის ხომ მაქსიმალურად უნდა გაგრძელდეს და ჩვენი მთავარი ეროვნული ამოცანა არის სიღარიბის საბოლოო ჯამში განულება ქვეყანაში. განათლება და ჯანდაცვა, სოციოლოგიური კვლევებიც ადასტურებს, რომ ამ მიმართულებით არის განსაკუთრებული მოთხოვნა რეფორმებზე და მინდა წინასწარ დავანონსო, რომ ჩვენი საარჩევნო პროგრამის ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება იქნება განათლება, ასევე ჯანდაცვა და შემოგთავაზებ ფუნდამენტურ ცვლილებებს ამ მიმართულებით. მე ვისაუბრე კორუფციასთან ბრძოლაზე ჩემი თებრულის მოხსენების დროს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება განხორციელდა ამ თვეების განმავლობაში, რომელიც უკვე დადებითად აისახა ამ კუთხით ქვეყნის მდგომარეობაზე. ჩვენ გვაქვს ამბიციური ამოცანა, რაც ვისაუბრეთ თებრულში, ჩვენ გვინდა, რომ ადგილი დავიკავოთ ევროპის მოწინავე ქვეყნებს შორის. დღესაც უსრებთ ყველა კანდიდატ ქვეყანას კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით, ასევე უსრებთ ევროკავშირის წევრ 10-მდე ქვეყანას ამ შესაბამისი მაჩვენებლებით საერთაშორისო ინდექსების თანახმად, თუმცა ჩვენ გვაქვს უფრო მაღალი ამბიცია და გვინდა დავიკავოთ ადგილი ევროპის ქვეყნების სამეულში კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ეს არის რთული ამოცანა, თუმცა სწორი მიმართულება გვაქვს აღებული. კონკრეტული ღონისძიებებიც განხორციელდა გასული 4.5 თვის განმავლობაში, განხორციელდება მომდევნო თვეების განმავლობაშიც და უკვე მომავალი წლისთვის გვექნება ფუნდამენტური სხვაობა ამ თვალსაზრისით. ამასე მუშაობა, რა თქმა უნდა, მომავალშიც გაგრძელდება. ჩვენ ამ 4.5 განმავლობაში, გარდა იმისა, რომ გრძელდებოდა კონკრეტული ღონისძიებების განხორციელება, შექმნით საფუძვლები ქვეყნის სამომავლო განვითარებისთვის და ეს ყველაფერი აისახება 4-წლიან საარჩევნო პროგრამაში, რომელიც შემდეგ, მაშინდელ რაც მოვიგებთ საპარლამენტო არჩევნებს, გადაითარგმნება უკვე 4-წლიან სამთავრობო პროგრამაში. ყველა პრიორიტეტს მოიცავს, გუნებრივია, ეს პროგრამა ყველა მიმართულებით იქნება გაძლეული განსაკუთრებული ძალისხმევა. და რა სწავარია, ჩვენ ვიზრუნებთ, კვლავაც ვიზრუნებთ საქართველოს ეროვნული ინტერესების დაცვაზე. ფეხბურთი დავიწყე და მე და ბოლოსკენაც ფეხბურთზე გადავიდე. ბევრი ინტერპრეტაცია მიეცა ჩვენს საფეხბურთო წარმატებას, მათ შორის ოპოზიცია ცდილობდა თავისებური ინტერპრეტაციები მიეცა საფეხბურთო წარმატებისთვის. რა თქმა უნდა, ზოგადად სასურველია, რომ
ეს ფერო, ფეხბურთი იყოს დაცლილი პოლიტიკური კონტექსტისგან, ფეხბურთი არის ყველასი, თითოეული ფეხბურთელი არის ყველასი და ასე უნდა დარჩეს, რა თქმა უნდა, ეს ფერო. ვიღაცები ცდილობენ, რომ სხვანაირად წარმართონ პროცესები, თუმცა ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ გაუფრთხილდეთ სპორტის აპოლიტიკურობას. აპოლიტიკური უნდა იყოს სპორტი და ამაზე მაქსიმალურად ვიზრუნებ. Ну, мცირე გადახვევა, ერთ რამეს ვიტყვი. Ჩვენ ყავდა ძალიან რთული მეტოქეები, მათ შორის საკვალიფიკაციო ეტაპზე, ვიდრე გავიდოდით ევროპის ჩემპიონატზე. ასევე ყავდა ძალიან რთული მეტოქეები, ურთულესი მეტოქეები, უკვე ევროპის ჩემპიონატზე სამი ურთულესი მეტოქე. თუმცა ბიჭები არ შეუშენდნენ, დადგნენ ორ ფეხზე. Ჩვენ გახსოვთ ეს მეტაფორა, ცნობილი მეტაფორა. სწორედ იმიტომ, რომ ბიჭები ორ ფეხზე დადგნენ, ჩვენ მივახციეთ წარმატებას და გამარჯვებას, სადაც დავდგებით ორ ფეხზე, იქ საქართველო გაიმარჯვებს. მომდევნო 4 წელი იქნება ახალი გარდამტეხი ეტაპი საქართველოს განვითარების გზაზე. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენ გვაქვს ორი უმთავრესი ეროვნული ამოცანა. ეს არის სიღარიბის საბოლოო დაძლევა ჩვენს ქვეყანაში და ეს არის ჩვენი ქვეყნის გამთლიანება. ორივე ოცნება არის ასრულებადი. ძალიან თამამად შეიძლება ამის გვა თავარია ჩვენ ვიდგეთ ეროვნული ინტერესების სადარაჯოზე და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე მჯერა, რომ 2030 წლამდე ჩვენ ვიცხოვრებთ ერთიან საქართველოში, ჩვენ აფხაზ და ოსმალთა დადებთან ერთად და ერთად შევარ ევროკავშირში, ერთად გავხდებით ევროკავშირის ევროპლებიანი წევრი ქვეყანა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა, მადლობა ბატონ პრემიერ მინისტრო მოხსენებისთვის. მართლაც ჩვენ საგაზაფხულო სესია უახლოვდება თავის დასასრულს, ასევე ზოგადად ეს ამ მოწვევის პარლამენტსაც საშემოდგომო სესიის დროსაც არ ექნება ბევრი დრო და გარკვეული დეჟავი არის 2020 წლის ახლა ვხედავთ ცარიელ სკამებს ოპოზიციის მხარეს, ასე რადიკალური ოპოზიცია არის წრება პარლამენტის ხდომას, გვახსენდება 2021 წლები. თუმცა მაშინაც იყვნენ ყალბები და ეხლაც არიან ყალბები, მაშინაც იყვნენ სხვათა ნების გამტარებლები და ახლაც არიან სხვათა ნების გამტარებელი და როგორც მაშინ მიუჩინა ქართულმა ხალხმაც თავისი ადგილი, ახლა ზუსტად ასე მიუჩენს მათ საკუთარ ადგილს. ასე რომ ეს ცარიელი სკამები აჩვენებს ზუსტად მათ იდეურ სიცარიელეს და მათ დამოკიდებულებას სხვების ნებაზე. ახლა ტექნიკური შესვენება კითხვებისთვის გთხოვთ მოემზადოთ, ჩაეწეროთ და 5 წუთი ტექნიკური შესვენება განვახლებთ, შემდეგ ცდომას უკვე სამუშაო განრიგით კითხვა პასუხის. 5 წუთი შესვენება.
კოლეგებო, სხდომა განახლებული აქვს, თქო დავიკავოთ ადგილები, შემოვიდეთ დარბაზში. გადავდივართ ახლა კითხვა-პასუხის რეჟიმზე. ჩვენ შევაგროვებთ კითხვებს, შემდეგ გვექნება შესვენება და შესვენების შემდეგ განვაახლებთ სხდომას პასუხებით და პოლიტიკური გამოსვლებით. თქო აქედანვე თანხმობას, რომ 3 საათიანი შესვენა შეიძლება 3 საათზე არ მოუწიოს და მოკლედ შეიძლება რეჟიმი და გამოვტოვოთ 3 საათიანი შესვენება და იმის დამიხედვით, როდის დამთავრდება კითხვები, გამოვაცხადებ შესვენებას. ასე რომ გადავიდეთ კითხვებზე. ბექა დავითულიანი, ეკა სეფაშვილი. მოგესალმებით, მივესალმები ბატონ პრემიერ-მინისტრს, მთავრობას, მოწვეულ სტუმრებს, ჩემს კოლეგებს. ჩემი კითხვა ეხება შუა დერეფანს. მინდა კითხოთ ბატონო პრემიერო, ესეთი რამე, როგორც ანალიტიკური მონაცემები გვაჩვენებს, შუა დერეფანში ომის დაწყების შემდეგ უკრაინაში გადაზიდვები დაახლოებით 6-ჯერ გაიზარდა, 3.2 მილიონ ტონას აღწევს. ექსპერტების დასკვნებით 2025 წლისთვის 10 მილიონ ტონამდე უნდა გაიზარდოს ეს მოცულობა თვითფრონვით. მინდა დაგისვათ კითხვა ჩინეთთან სტრატეგიული ურთიერთობების გაღრმავების ფონზე, ანაკლიის პორტის მშენებლობის ფონზე. რამდენად პერსპექტიულია და თუ გვაქვს დათვლილი რკინიგზის გაფართოების, ყველა ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელების შემთხვევაში, რა პერსპექტივა აქვს ამ დერეფნის განვითარებას? შეიძლება თუ არა ავიდეს ეს ისეთ მაღალ მოცულობებზე, რომ აღარ ვითვალოთ მხოლოდ რამდენიმე მილიონი ტონა, არამედ 50-60 მილიონ ტონამდე, და რეალური ალტერნატივა გახდეს ჩრდილოეთის სახმელეთო გზის? და რა შედეგებს მოიტანს თუ ადათვლილი, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ისევე უსაფრთხოების თვალსაზრისით, როგორი მოქმედებს ჩვენს ქვეყანაზე ამ დერეფნის განვითარება? დიდი მადლობა. ეკა სეფაშვილი, მადლობა. მოგესალმებით. მადლობა ბატონო პრემიერო ვრცელი მოხსენებისათვის და იმ იმედიანი განწყობისათვის, რაც თქვენს მოხსენებაში აშკარად იკითხებოდა და აშკარად ჩანდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ეს მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც თქვენ დღეს წარმოადგენთ, მომავალში გაგრძელდება ერთ ჩვენი თავრობის ღირსეული გუნდის და რა თქმა უნდა პარლამენტში უმრავლესობის ერთობლივი მუშაობით და ძალისხმევით. ბატონო პრემიერო, როგორც თქვენ ახსენეთ, ძლიერი ეკონომიკა ეს ძლიერი სახელმწიფოა, რაშიც სავსებით გეთანხმებით. საყოველთაოდ ცნობილია, რომ პოლიტიკური ინტერესები სხვა არაფერია, თუ არა გრძელვადიანი ეკონომიკური ინტერესები. სწორედ აქედან გამომდინარე, მე კითხვას დაგისვებ ჩვენი საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების შესახებ, რასაც აი ამ პერიოდში მომავალში განახორციელებ და რასაც საფუძველი ეხლა ეყრება, აი ამ მიმდინარე პერიოდში, რასაც მუშაობ. პირველ რიგში ეს არის, რა თქმა უნდა, ის გლობალური ეკონომიკური პროექტები, სადაც საქართველო უკვე აქტიურად არის ჩართული და რა თქმა უნდა მომავალშიც გააგრძელებს ამ მიმართულებით მუშაობას. ეს რა თქმა უნდა საქართველოს პოლიტიკურ წონას ზრდის საერთაშორისო საზოგადოებაში, რაც ნიშნავს იმას, რომ უფრო მყარად და მტკიცებს გავართ ორ ფეხზე, ასე ხატოვნად რომ გამოვხატოთ. ანუ პრემიერო, ჩემი კითხვა შეეხება აი ეს გლობალური ეკონომიკური პროექტები და მასში საქართველოს აქტიური მონაწილეობა. რამდენად და როგორ დაეხმარება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესში, რაც ჩვენი სანუკვარი მიზანია, და ასევე ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად რეგიონში მშვიდობის შენარჩუნებაში. მადლობთ.
გურამ მაჯარაშვილი. გამარჯობათ, მოგესალმებით ბატონო პრემიერმა, წარმატებას გისურვებთ თქვენ და თქვენ თითოეულ გუნდის წევრს. Თქვენ ახსენეთ ანგარიშის დროს, რომ ოპოზიცია არ ესწრება, დიდი უმრავლესობა რადიკალური ოპოზიციის პრაქტიკულად უმრავლესობა არ ესწრება, არ დადიან პარლამენტში, სამაგიეროდ დადიან უცხოეთში. დადიან, იმიტომ რომ გააშავონ საკუთარი ქვეყანა, დადიან, იმიტომ რომ პროექტები შექმნა რეზოლუციის, სადაც ეხლა ვიცით, რომ უახლოეს დღეებში ამზადებდნენ პროექტს, რომლის მიხედვითაც უნდა შეეჩერებინათ საქართველოსთვის ევროსაბჭოს წევრობა, შეეზღუდათ. Манамде дадиодნენ და ვიზა ლიბერალიზაციაზე ამბობდნენ რომ უარი ეთქვა ევროსაბჭოს. Манамде იმის მერე დადიოდნენ კანდიდატის სტატუსის საწინააღმდეგოდ. Მერე საერთაშორისო სანქციების თავის არიდებას ამბობდნენ რომ საქართველოსი იყო და ასე შემდგომ. მოკლედ მტრობდნენ თავიანთ ქვეყანას. ამიტომ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ამ ყველაფერს სამწუხაროდ უცხოური ძალები და უცხოური აქტორები ახალისებენ, მათ შორის მატერიალურად. მარტო ერთი მაგალითი კმარა იმისთვის რომ ამერიკის კონგრესში კონგრესმენებმა პირდაპირ თქვეს რომ სადაც სამწუხაროდ ორი ქართველი ესწრებოდა პირდაპირ თქვეს რომ საქართველოში თუ არ იქნება უკრაინიზაცია მაშინ იქნება მაედანი ანუ სახალხო ენაზე ეს იმას ნიშნავს რომ თუ ჩვენ მეორე ფრონტს აქ არ გავხსნით მაშინ ისინი მოაწყობენ აქ რევოლუციას რომელსაც დააფინანსებენ და ამას უკვე აღარც მალავენ ხო საჯარო განცხადებები გვაქვს ამის რა თქმა უნდა ქართული სახელმწიფო და ქართული საზოგადოება ამას ემიჯნება და სწორედ ამას ემსახურებოდა ჩვენი ხალხის ძალის ნებისმიერი განცხადება და კომენტარები რომ ქართული საზოგადოება სწორად ყოფილიყო შეერაღებული და ასეც მოხდა ასეც ხდება მაგრამ მნიშვნელოვანია რომ თქვენგან ქვეყნის პირველი პირისგან ქართულმა საზოგადოებამ ჩემი აზრით კიდევ ერთხელ მორიგ ჯერზე გაიგოს რომ ქართული სახელმწიფო ინსტიტუტები არიან მზად იმისთვის რომ არ დაუშვა დავით ზილფიმია მოგესალმებით ბატონო პრემიერო მოგესალმებით ერთ სამ პოზიციაში დროის დამატებას ეთქვა და ბატონი გურამი დავასრულებინებ და თქვენ შემდეგ მოგცემთ გურამ აჭარაშვილი უკაცრავად დიდი მადლობა ქართულმა საზოგადოებამ რომ გაიგოს კითხვაზე პასუხი რომ ქართული სახელმწიფო და სახელმწიფო ინსტიტუტები მზად არიან იმისთვის რომ არ დაუშვან აქ არც რევოლუციური სცენარები არც არეულობა არც ქვეყნის შიგნიდან არც ქვეყნის გარედან რომ არავის ამის მერე აღარ გაუჩნდეს სურვილი საქართველოში არეულობის მადლობა მადლობა დავით ზილფიმიანი დიახ კიდევ ერთხელ მოგესალმებით ესეთ მნიშვნელოვან დღეს, როდესაც პრემიერი მობრძანდება პარლამენტში, აქეთ პლანგზე სიმცირის გამო, ცხადია, რომ სასურველი იქნება დავსვათ ის კითხვები, რომლებიც ალბათ საზოგადოებაში ყველაზე აქტუალურია. ხო, დღეს აქტუალური ფეხბურთია და ამასთან დაკავშირებით კითხვას თქვენ არ დაგისვავთ, თუმცა კიდევ ერთხელ მადლობას ვეთქვი ჩვენ ბიჭებს, ფეხბურთის ფედერაციას, ყველა იმ სტრუქტურას, რომელმაც უზრუნველყო ჩვენი სპორტის აღმავლობა. მაქვს სამი კითხვა და ნება მომეცით ცოტა თუ საშუალება იქნება დამიმატოთ. პირველი, ბატონ პრემიერო, რა გვაძლევს იმის ოპტიმიზმს, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენი ქვეყანა აუცილებლად გახდება ევროპის სრულუფლებიანი წევრი? იმის ფონზე დღეს, როდესაც ამ დროისთვის ზოგიერთი ჩვენი კოლეგა ევროკომისიაში და ევროპარლამენტში ამის საპირისპირო ამბობს. მეორე კითხვა ეხება ლარს. წლების განმავლობაში სახეზე გვაქვს აღმავლობა ეკონომიკის. ამაზე მე მგონი სადავო არაფერია, საკმაოდ კარგი მაჩვენებლები. და ისეც მოხდა, რომ ჩვენ მოგვიწია შეძენა ვალუტის, რომ ლარი დაუგეგმავად არ გამყარებულიყო. დღეს ჩვენ მივიღეთ ამ პოლიტიკური მოლოდინებიდან და პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე ლარის რყევა. რომელსაც ჩვენ ვარეგულირებთ სწორედ იმ ფონდებით, რომელიც დავარეზერვირეთ და პირიქით ვიძენთ ლარს. მე არ ვიცი რა თანხაა დახარჯული, ზოგიერთი ამბობს 300 მილიონიო. რა რესურსი გაგვაჩნია და თქვენ როგორ ხედავთ აი ამ ტრენდს, ამ მოლოდინებს როგორ შეაფასებთ? და ბოლო მესამე კითხვა. რა გვაძლევს იმის ოპტიმიზმს, რომ დაასრულებინეთ პატეთ.
იმის ოპტიმიზმს, რომ ჩვენ რეინტეგრაციაზე გვაქვს საუბარი, რომ ჩვენ 20 აფხაზ ძმებთან ერთად ჩვენ შევაბიჯებთ ევროკავშირში. დღეს მესმის, რომ ეს ღია სხდომა, მაგრამ ის რისი თქმაც შეიძლება ღია ფორმატში. დიდი მადლობა. ჰერმან საბო. მოგესალმებით. იცით ალბათ, რომ ჩვენ ერთ-ერთ საკითხად, ყველაზე მნიშვნელოვან საკითხად, რაც მიგვაჩენ, რაც გვაინტერესებს, არის ამნისტიის საკითხი და პატიმრების საკითხი. ჩვენ ზოგ სასჯელზე გონია, რომ ძალიან გადამეტებული სასჯელებია, ზოგ საკითხზე გონია, რომ საერთოდ არ უნდა იჩლნენ ადამიანები, თუ არაზალადობრივი დანაშაული გვაქვს ციხეში. და ამისთვის ბევრი იმუშავეთ, რომ მოგემზადებინა აქეთ მხარეს, ოპოზიციის მხარეს, რაღაცნაირად საფუძველი იმისა, რომ ამნისტია, რომელიც კონტროვერსული თემა არის ხოლმე საზოგადოებაში, ოპოზიციის მხრიდან ყოფილიყო ასევე მხარდაჭერილი და თუ ქართული ოცნება გამოიჩენდა ნებას, რომ აი ამ საკითხზე ერთად გვემუშავა, თქვენ მზა სიტუაცია დაგხვედროდათ აქეთ, თითქმის ყველა პარტიას გარდა ორისა ხელი დავჯექით, ერთად დავამუშავეთ და ხელი მოვაწერეთ. და მეტიც, თქვენ წინა ვიზიტზე აქ ყოფნისას ახსენეთ, რომ დიახ, საქართველოში პატიმრების რაოდენობა არის ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე უარესი და დღესვე რო გავხდეთ ევროკავშირის წევრი, ჩვენ იქნებით პირველ ადგილზე პატიმრების რაოდენობით და ახსენეთ, რომ საშუალო ევროპულ სტანდარტს რო დავუახლოვდეთ, უნდა დაახლოებით განახევრდეს პატიმრების რაოდენობა. ეს ძალიან სწორი მესიჯი, კარგათაც იყო მიღებული და აქვს საზოგადოების მიერ, მათ შორის იმედი ჩაესახათ პატიმრებს, მათ ოჯახის წევრებს. ასევე არსებობს ის შეხედულება, რომ წინა საარჩევნოდ პატიმრების და მათი ოჯახის წევრების და პირობითი მქონე ადამიანების მდგომარეობა შეიძლება გამოყენებული იქნას პოტენციურად არჩევნებზე ზეგავლენისთვის, ხო? და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მათ შორის თქვენი სწორი პოზიციიდან გამომდინარე, ჩვენ რაღაცნაირად მოლოდინი ჰქონდა, რომ ამ თემაზე რაღაც ნაბიჯები გადაიდგმებოდა ქართულის მხრიდან. თუ არ მოგწონთ ჩვენი მიერ მომზადებული კანონპროექტი, თქვენი მომზადეთ ბატონო სიამოვნებით ვითანამშრომლებთ და დამემატეთ, შეიძლება ვამთავრებ. სიამოვნებით ვითანამშრომლებთ ამ მიმართულებით, ოღონდ ადამიანები ციხიდან გამოვიდნენ. და მე მაინტერესებს ამ მას მერე, რაც თქვენ აქ იყავით, ქართულმა ოცნებამ ყოველ შემთხვევაში საპარლამენტო უმრავლესობამ ამ მიმართულებით თითქმის არაფერი გააკეთა, ჩვენი კანონპროექტი გამყიდული არც იქნა. რაღაცნაირად პასუხი ვერ მივიღეთ. მე მაინტერესებს თქვენგან გეგმავს თუ არა ქართული ოცნება ამ მიმართულებით წინა საარჩევნოდ რაიმეს, ჰქონდეს თუ არა რაიმეს იმედი და თუ არა ამის რაღაცა პასუხი მაინც რომ გავიგოთ ესე ხაზგასმით. მადლობა. თეონა აკუბარდია. შვება. აკი. 30 წამს ვითხო. ქვეყნის კონსტიტუციის განსაზღვრული საშინაო და საგარეო კურსის რუსეთისკენ შეტრიალების გამო დღეს თქვენ აქ ნახევრად ცარიელ დარბაზში გამოდიხართ, არა მხოლოდ დეპუტატების დემარშის, არამედ ევროკავშირის და ნატოს ელჩების დემარშის გამო. მე გადავწყვიტე ორი წუთით ეს დემარში დავარღვიო, რათა ჩემი პოზიციები, ისევე როგორც ხალხისთვის საჭირო კითხვები თქვენ დაგისვათ და ეს ჩემი კითხვები ეხება ქვეყნის რეალურ სუვერენიტეტს, ნატოს და ევროკავშირის წევრობას და ქვეყნის თავდაცვიანობას. კითხვა ნომერი 1. მაშინ, როდესაც აფხაზეთის და ცხინვალის ოკუპირებული რეგიონებიდან იზოლებით გადაადგილებული მოქალაქები საკუთარ სახლებში დაბრუნება, საქართველოს გაცხადებული ინტერესი გახლდათ, ხოლო თქვენ ჩინეთს მადლობა უთხარით იმისთვის, რომ გაეროში ამ რეზოლუციას ხმა არ მისცა. ვის მხარეს ხართ თქვენ და ივანიშვილი და რას უპასუხებთ უამრავ დევნილს ამ საკითხთან დაკავშირებით? როცა კირბალში თამაზ გინტურის ოკუპანტებმა წმინდა გიორგის სალოცავთან მოგვიკლეს, ხოლო ტატუნაშვილი 42-ას სიაში თქვენის მისიკვლელები არ შეიყვანეთ და თავად არც სია არ წარმოადგენთ აქ ანგარიშის სახით, ნიშნავს თუ არა ეს ოკუპაციო რეჟიმის მიერ ჩვენი მოქალაქეების კვლელების დაუნჟელობის წახალისებას და ოკუპანტის სასარგებლოდ ქმედებას? როცა ქვეყნის მშვიდობიანად გამთლიანების ხედვის შემუშავების პირობა, რომელიც 20-20 წელიდან ქართული ოცნების მხრიდან საჯაროდ ანგარიშებით იყო დაფიქსირებული, რუსეთის მიერ მოშლილი სუვერენიტეტის ნამდვილი მხარდაჭერები თქვენ ტრად გამოაცხადეთ, შეასრულეთ თუ არა ამით ტრის ამოცანა და რატომ ატყუებთ ხალხს, რომ თითქოს ამგზით სუვერენიტეტს იცავთ? თქვენ ხომ რეალურად რუსეთის მიერ ოკუპირებულ რეგიონებს უერთებთ მთლიანად დანარჩენ საქართველოს რუსეთის გავლენის სფეროში დასაბრუნებლად?
Маши, როდესაც ამერიკელ ხალხის დახმარება ჯარისთვის სათუოდ უწოდებთ, ხოლო ავტორიტარული მეთოდების გამოყენების გამო ჯარს წირავთ დასავლეთის მხარდაჭერის გარეშე დარჩენისთვის, ვის ინტერესებს ასრულებთ, თუ არა კრემლის და რასეულებით ჩვენ სამხედროებს და 30 წამს თუ ვითხოვ კიდევ ბატონო შალვა, ბოლოს. Машин, როდესაც ანტიდასავლური დეзинფორმაციის თავარი გამხმარებელი თაბა თქვენ ხართ, რასაც თქვენ ღიად ევროკავშირი კიდეც გეუბნებათ, მაშინ როცა ევროკავშირის კარი თავად ჩაკეტეთ, ისევე როგორც ნატოს და ამისთვის მხოლოდ კრემლი გაქებთ და დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას ქვეყნის 20%-ის გარეშე გთავაზობთ, ვის ინტერესებს ასრულებთ თქვენ თუ არა კრემლის? შესაბამისად, ეს არის ის კითხვები, რაზეც თქვენ საჯაროდ უნდა უპასუხოთ, არა მე პასუხოთ, არამედ ხალხს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის საგარეო კურსის რუსეთისკენ შემოტრიალება და მე შეუერთები ჩემი კოლეგების, ისევე როგორც ევროკავშირის. ანუ ტოვებ დარბას პასუხს არ მოისმენთ? პასუხზე შემოხვალ. არა, ხალხის სახელით რო ლაპარაკობთ თქვენ, ეს საერთოდ ცალკე კომედია არის. ცალკე კომედიაა თქვენ რო ხალხის სახელით ლაპარაკობთ. შოთა ხაბარელი. დიდი მადლობა ბატონო შალვა. მოგესალმებით ბატონო პრემიერ-მინისტრო. მივესალმებით თქვენს ძალიან მაგარ გუნდს, მაგარ მინისტრებს. თქვენ როდესაც დაგამტკიცეთ აქ ამ პარლამენტში, მაშინ ძალიან ისეთი სასწაული სიტყვები წარმოთქვით, რომელსაც ელოდებოდა სპორტული საზოგადოება და პირადად მე. ამ დამეთანხმებიან ჩენი კოლეგები, რომ არაერთხელ ყოფილა ეს საკითხი დასმული ამ ტრიბუნიდან. თქვენ თქვით, რომ პრიორიტეტი ქვეყანაში არის განათლება, კულტურა და სპორტი. რაშიც ძალიან გეთანხმებით, იმიტომ რომ განათლება ყველა სფეროსთვის აუცილებელია, განათლებული ადამიანები. კულტურა ჩვენ ათეული და ასეული წლის კულტურა გვაქვს და ამ კულტურას სჭირდება ქვეყნის გარე და ამის შენარჩუნება, ჩვენი იდენტობა და ჩვენი თვითმყოფადობა. რაც შეეხება სპორტს, სპორტი არის საუკეთესო საშუალება ჩვენი ქვეყნის წარმოჩენის და ჩვენ თვითონ ამის მოწმენი გავხდით სულ ახლახანს, რა როგორ გაიხარა თელმა საქართველო. ეს სიტყვები, როდესაც წარმოთქვით, არ იყო მარტო სიტყვები და ჩვენ ვაკვირდებით თქვენს დამოკიდებულებას სპორტის მიმართ. ხვდებით სპორტსმენებს, ხსნით სპორტულ დარბაზებს, აგერ სამჯერ იყავით უკვე გერმანიაში და კიდე წამძანდებით, დარწმუნებული ვარ. ეს არის სტიმული ზუსტად ჩვენი სპორტსმენებისთვის. ეს არის ის დამოკიდებულება, რაც აუცილებლად გჭირდება ჩვენ. და ის სამი სფერო ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის არის მართლაც ქვაკუთხედი. აი ამის განვითარებით ჩვენი ქვეყანა ნამდვილად წინწავა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამისათვის ბატონო პრემიერო. მე დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომშიც არაერთხელ, არა ორჯერ და არა სამჯერ გასამაგდება ჩვენი სპორტსმენების გამოსვლები. სულ ახლახანს ერთი 10 დღის უკან მევიყავი საფრანგეთში. ლევენში ჩვენს მიწაზე. მე მინდა ქალბატონთან თეას აქედან დიდი მადლობა გადაუხოთ. ოთხი გექტარი მიწა არის ჩვენი საკუთრება, საქართველოს საკუთრება. უნიკალური ადგილია. ძალიან ბევრი საქმეა ქალბატონო თია გაკეთებული. რა თქმა უნდა, ხელისუფლების თქვენი მეშვეობით ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ ზუსტად, რომ ეს ადგილი საფრანგეთში, ჩვენი მიწა, იქნება თითით საჩვენებელი და ზუსტად ალბათ როგორც ჩემი მონაცემებიდან ვიცი, ერთ წელიწადში ის იქნება უნიკალური ადგილი. ეს არის ზუსტად ჩვენი ქვეყნის განვითარება. თქვენ ბატონო ირაკლი მართლაც წარმატების ფორმულა ხართ თქვენი მთავრობით. ეს არ არის სიტყვები, უბრალოდ სიტყვები, ეს ჩანს უკვე ხელის გულზე, თუ როგორ ვითარდება ჩვენი ქვეყანა და დარწმუნებული ვარ, რომ ასე წავალ წინ თქვენი ხელმძღვანელობით. დიდი წარმატებები და დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მიხეილ ყაველაშვილი. მოგესალმები ბატონო ირაკლი, მივესალმები თქვენ გუნდს. მეც გავაგრძელებ ბატონო შოთას პათოს. პირველ რიგში მადლობა გულშემატკივრობისთვის, ჯერ კიდევ წინამოწევაში სპორტის მხარდაჭერისთვის კონსტიტუციაში ჩანაწერით და აფიქსირეთ, რომ დიდი გულშემატკივარი ხართ სპორტის. ჩვენ არაერთხელ ქონია ერთობლივი, ასე ვთქვათ, შეხვედრა ამ თემებსთან დაკავშირებით. წარმატება ჩვენ ბიჭებს ესპანეთთან მატჩში, მართლაც ენით აუღწერელი.
დღეებია და გრძელდება ეს პროცესი და არ შემიძლია არ ვაპირებდი იმ წლების გახსენებას, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდა თაობა მიწოდეს, მე გუშინ განვაცხადე ტელეეთერებში, რომ მე პირადად პოლიტიკაში სწორედ ფეხბურთთან ჩადენილი დანაშაულის გამო დავიწყე მათთან ბრძოლა, რომ მივხვდი, რომ იმ ხელისუფლების დროს შეუძლებელი იყო რომელიმე დარგის განვითარება, სანამ ის ხელისუფლება არ შეიცვლებოდა და საბედნიეროდ ეს ყველაფერი დაგვირგვინდა 2012 წელს. სტატისტიკას მოვიყვან, რომ 2002-2012 წლებში იმდენი იმხელა რეგრესი იყო, დაახლოებით 4500 ნაკლები რეგისტრირებული ფეხბურთელი იყო წლების მანძილზე. 2012 წელს რეგისტრირებული ფეხბურთელების რაოდენობა იყო 12000-მდე. იკითხავს ალბათ საზოგადოება დღეს ამდენია, როცა ახალი ხელისუფლება მოვიდა ფედერაციაში, მის შემდეგ დაიწყო პროგრესი ფეხბურთმა და დღეს უკვე 40000-მდე არის რეგისტრირებული ფეხბურთელი და ამას რატო ვიზახი, იცი ბატონო ირაკლი, ამ ფონზე ხა რა ბუმიც არის ფეხბურთთან დაკავშირებით, დარწმუნებული ვიყოთ, რომ ეს ყველაფერი კიდე გაორმაგდება. იმიტომ რომ 90-იან წლებში დაახლოებით 45000 იყო და 80-იან წლებში 90000 რეგისტრირებული ფეხბურთელი იყო. სპორტსმენების რაოდენობაზე აღარ ვიზახი. ჩვენ არაერთხელ ხონე ბატონო შალვა დამიმატეთ, თუ შეიძლება. Майнц привилегия мак фегбуртელი ვარ. სპორტსმენების რაოდენობის დაც და საერთოდ სპორტის მნიშვნელობა თანამედროვე სახელმწიფოს განვითარებაში, ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, რომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ და აქ ორად უნდა გავყოთ. ერთი არის პროფესიული სპორტი, მეორე მასობრივი სპორტი და სპორტი ყველა ადამიანის ცხოვრებაში და სპორტით განვითარება ქვეყნის. ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ, ქონდა ამაზე საუბარი ხალბატონ თიასთანაც და რო აღარ გავაგრძელო პირდაპირ კითხვით, ესე მოგმართავთ, რომ ამ წარმატებების ფონზე, აი სხვა სახეობებშიც ესეთი ბუმია სპორტთან დაკავშირებით, ხომ არ ფიქრობთ, რომ აუცილებელია სპორტის სტრატეგიის გრძელვადიანი ახალი გეგმის შექმნა? უკვე ჩვენ შეგვიძლია თამამად ამ განვითარების პროცესში, როცა ეკონომიკაც ვითარდება, სპორტიც ვითარდება, ყველა მიმართულებით პროგრესი გვაქვს, პრივილეგიით სარგებლობ. უკვე შეგვიძლია დავგეგმოთ ჩვენ უკვე წარმატებები შეგვიძლია, აი წარმატებების განვითარებაზე ვიფიქროთ და წარმატებები დავგეგმოთ და გეგმაზომიერად გრძელვადიან პროცესში შეგვიძლია უკვე გავწეროთ, რომ რა მნიშვნელობა ექნება სპორტს ყველა მიმართულებით. ეს ეხება ეკონომიკას, ტურიზმს, ჯანდაცვას, სოციალურ საკითხებს, კრიმინალურ სიტუაციას და ასე შემდეგ და მე მგონი შესაძლებელია, რომ უკვე შევიმუშაოთ ახალი გეგმა. დიდი მადლობა. სოზარ სუბარი. მოგესალმებით ბატონო პრემიერო, ძალიან საინტერესო მოხსენება იყო და ძალიან ყოვლის მომცველი გლობალურ საკითხებს შეეხებოდა, თუმცა მინდა ძალიან კონკრეტულ თემაზე დავსვო ერთი კითხვა, კი არა წინადადება უფრო მეტად. ეს ეხება ზღვების მართვის სისტემის დანერგვას მესტიის მუნიციპალიტეტში. იცით, ეხა მესტიას ადგენ არ სჭირდება, რამდენად სერიოზულ პრობლემებს ქმნის იქ სამსარში მაღალთოვლიანობა, გვახსოვს წარსულის გამოცდილება, როცა 98 წელს 60-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, მანამდე 10 წლით ადრე კიდე რამდენიმე ათეული ადამიანი, ხოლო ესეთი მცირე ზვავები პრაქტიკულად ყოველს ვიურად არის, რომლებიც ხან მთელი რამდენიმე დღით კეტავს სატრანსპორტო გზას, ხან ჩემპიონატების გადადება გვიხდება თქვათ თეთრულის კურორტზე და პრობლემები არის ძალიან ბევრი. იგივე მესტია უშკულის გზა, რომელიც შეიძლება მთელი დღეების და კვირების განმავლობაში იყოს ხოლმე დაკეტილი. ამ დროს არსებობს ესეთი სისტემა, მესტიის მუნიციპალიტეტის დაკვეთით შემუშავებულია პროექტი, რომელიც საკმაოდ ძვირია, 100 მილიონზე მეტი ჯდება, თუმცა შეიძლებოდა მისი დაწყება თავიდან უფრო რთულ მონაკვეთებზე, თუნდაც იგივე თეთრულდი მესტია უშკული და ასე შემდეგ და რამდენად არის შესაძლებელი, რომ თუნდაც უახლოესი პერიოდში აი ამ პროექტის განხორციელება დავიწყოთ, იმიტომ რომ რაც არ უნდა ჯდებოდეს ადამიანის სიცოცხლეზე ძვირფასი, რა თქმა უნდა, არაფერი არ არის და სვანეთისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. მადლობა დიდი. ვახტანგ მიგრელიშვილი. მადლობა ბატონო, თავმჯდომარე. ესე იგი, მე ესეთი კითხვა მაქვს რა, ანუ ბევრს ფეროს შეხეთ, სადაც ამდენი რაღაც გავაკეთე, მაგრამ მთელი ამის შემაჯამებელი რა არის, როცა ერთხელ თქვით, რომ $9000 გვაქვს ახლა
მთლიანში და პროდუქტი ერთ სულზე, მაშინ როცა 4250 ქონდაო. Mi ar შევალ ამ სტატისტიკის გარკვევაში, მაგრამ ნახეთ, ამით ხო ის იგულისხმება, აი მიშას უყარდა ხოლმე სააკაშვილის თქმა, რომ ჩემ დროს 4ჯერ გაიზარდა ეკონომიკაო. ხო და ის ხო ტყუილი. ხო და თქვენ შემთხვევაში, ეხლა რომ შეხვიდეთ და დაგუგლოთ დოლარის ინფლაცია 2012 წლიდან, გეტყვით რომ 37%-იანი ინფლაცია იყო. Anu, სინამდვილეში 9000 დოლარი კი არა გვაქვს, დღეს გვაქვს 5670 დოლარი ინფლაციის გათვალისწინებით. Anu, ზრდა რო წარმოიდგინოთ 12 წელი ხელისუფლებაში ყოფნის განმავლობაში, იყო სადღაც 2.7% რაღაც პროცენტი. საშუალო. Სწორია თუ არა ხო ყავთ თქვენ მანდ ეკონომისტები და მინდა რომ ეს მიპასუხოთ, anu, კარი თუ არა საამაყო 12 წლის განმავლობაში 4250 დოლარი და 5670 დოლარზე ასვლა. ეს ერთი კითხვა მაინტერესებს. მეორე კითხვა მაინტერესებს სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ. მაინტერესებს განვიმარტოთ, რას ნიშნავს სტრატეგიული პარტნიორობა. მაგალითად, ინდოეთი არის ჩვენი სტრატეგიული, აი რატო არ არის ინდოეთი? აი რატო არის ჩინეთი და ამერიკა სინამდვილეში? აი სტრატეგიული პარტნიორობის მახასიათებლები მინდა რომ ჩამომითვალოთ, რომ მომავალში პროგნოზირებადი იყოს, ვინ შეიძლება გახდეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და ვინ არ შეიძლება რომ გახდეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი. და ამ კითხვის, ანუ ჩემთვის საინტერესო შინაარსი არის, რომ რამდენად ამას პრინციპული საფუძველი უდგას, თქვათ, ვინ, ანუ მაგალითად, აი თუ ერთ ქვეყანაში რაღაცა წესრიგი ჩვენთვის მორალურად მიუღებელია, ანუ რა არგუმენტები შეიძლება იყოს ისეთი, რომლითაც მიუხედავად ამისა, ეს ქვეყანა შეიძლება იყოს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი. და მადლობა, რომ ავტომატურად დამიმატეთ. ხო, და კიდე ერთი კითხვა მაინტერესებს. ამერიკასთან გადატვირთვა რას ნიშნავს კონკრეტულად? ანუ რას ნიშნავს, რომ ამერიკასთან უნდა გადავტვირთოთ ურთიერთობები? რა უნდა მოხდეს? ჩვენი მხრიდან არის რამე გასაკეთებელი, თუ ამერიკული მხარისგან გაქვთ მოლოდინები, რაც შეიძლება, რაც შესაძლებელია დეტალურად თუ ამიხსნით. მადლობა და დაგჭირდით. დიდი მადლობა. ვლადიმერ კახაძე. მოგესალმებით ბატონო პრემიერო, ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა თქვენ, თქვენ გუნდს ამ შინაარსიანი ფორმით და შინაარსიანი ქმედებით ანგარიშის წარმოდგენისათვის. გისურვებთ მუდმივ წარმატებებს, რამე თუ ეს საქართველოს წარმატების უცილობელი გარანტია. ჩემი შეთავაზება ხა მე რაღაც ორი წამით რაღაცა უნდა ვთქვა ისეთი. საქართველო არის უპრეცედენტოდ გამჭვირვალე ქვეყანა. სხვას ვერ მოუწოდებ გამჭვირვალობას, ჩვენ თუ არ ახალ გამჭვირვალეს. ჩვენ ხართ უპრეცედენტოდ გამჭვირვალე პირველი ბიუჯეტი, სრულიად გამჭვირვალე მთავრობა და სრულიად გულღია მოწოდებული საზოგადოება. ყველამ ყველაფერი იცის ჩვენ შესახებ. პრესა, მასმედია, ვისაც რა ინტერესებს, კითხვაზე არ ყოფილა პასუხი არ მიიღოს. ჩვენ ძალიან საინტერესო რთული და დიდი გამოწვევის სფეროში მოგვიწევს მომავალი არჩევნების ჩატარება. მთელ მსოფლიოს ხელისგულზე უდევს საქართველო და ყველა გვაკვირდება თავისი შესაძლებლობის ფარგლებში. ჩვენ შევთავაზეთ და შევუთხარით დანარჩენ მსოფლიოს. ჩვენ გაგაცანით საარჩევნო სისტემა ჩვენი, გადავედი ახალ მოდელზე, ელექტრონულ გამჭვირვალე მოდელზე და შევთავაზეთ დანარჩენ მსოფლიოს. მოგზანდით, ყველას გთხოვთ, რამდენი წგინდათ, როდესაც წგინდათ, რამდენი ხნითაც წგინდათ. აი ამ შეთავაზებაზე როგორი პასუხი გვაქვს მიღებული, ეს ერთი და მეორე, ეს უკვე თქვენ მინდა გითხოთ რა აზრისთ იმაზე, რომ თავად დამკვირვებელი მხარეს წარმოადგენდეს. ხვდებით ხო, რაზეც გეკითხებით? თვითონ დამკვირვებელი, რომელსაც უნდა ენდობოდეს ნეიტრალურად ორივე მხარე, ის ერთ-ერთ მხარეს უჭერდეს მხარს. დიდი მადლობა. გიორგი ვოლსკი. მოგესალმებით. ესე იგი, არა მარტო მე, ჩვენ ბევრ კოლეგას აქვს გარკვეული ურთიერთობები დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებთან და აქ არ იგულისხმება მხოლოდ ქართველები. ყოველდღიური კავშირები, ეს იმას არნიშნავს, რომ ჭიდრო მეგობრული ურთიერთობები გაგვაჩნია და არც იმას არნიშნავს, რომ ვიღაცა ფიქრობს, რომ დამოუკიდებლობაზე ვარი უნდა თქვას. მაგრამ დობის დონე არის გაცილებით უფრო გაზრდილი, ათასობით ჩამოდიან, მათ შორის სამკურნალოდ და ჯანდაცვის სისტემასაც მადლობა უნდა უთხრათ ამისათვის.
ერთი აზრი გამიზიარა ეხლახანს მეგობარმა, უსმენენ იქ აი ამ თქვენს გამოსვლასაც და მეუბნება, რომ ისეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ საქართველოს წინმემავალი მანქანაა, იღწევები თავის გარკვეულ მანძილს გადის საკმაოდ წარმატებულად, მაგრამ რაღაც ეს ხელის მუხრუჭი აქვს ამოწეული. ამ ხელის მუხრუჭის ამოწევაზე გამახსენდა და ამან მოახდინა კითხვის დასმის ინსპირაცია. Თუ შეიძლება პოლიტიკურ განზომილებაში რასაკვირველია შესაძლებელია, მაგრამ თუ შეიძლება რაღაც მიახლოებით მაინც ეკონომიკურ განზომილებაში ვისაუბროთ იმაზე, რომ არა ხელის მუხრუჭი, აი შედეგები, თუნდაც ეკონომიკური ზრდა, სოციალური პაკეტის ზრდა, რამდენად უფრო პოზიტიურ ციფრებში და მაჩვენებლებში იქნებოდა გამოსახული და კიდევ ერთი მინდა დავამატო ამას. აქ ეხლა ლევილი ახსენა ჩემმა მეგობარმა და კოლეგამ. საოცარი პროექტი კეთდება და რამდენად სამარცხვინოა ადამიანების გონდი გადმოსული შეტევაზე, ქართველები, რომლებსაც უნდათ ეს ღონისძიება ჩაშალონ, მათ შორის 26 მაისის, საფლავების შეურაცხყოფაზე აღარ ვლაპარაკობ. საერთოდ სამარცხვინო და თავის მოჭრა, ქართველებზეა ლაპარაკი. და საფრანგეთის ფრანგული პოლიცია დგას და იცავს ქართველებს, ქართულ ღონისძიებას, ქართულ ამ სეიმს, იცავს იმისაგან, რომ ქართველების მეორე ჯგუფი არ შემოვარდეს იქა და არ ჩაშალოს ეს ღონისძიება. შეკითხვა არ არის, უბრალოდ სამწუხარო ფაქტია, რომელიც ახასიათებს, სამწუხაროდ ახასიათებს ჩვენი საზოგადოების ცხოვრებ თანამემამულეების გარკვეულ ნაწილს და ვემედოვნებ, რომ აი ეს თემა რაღაც ეტაპზე დამთავრდება ოდესმე, მიუხედავად იმისა, ვინ როგორი პოლიტიკური გემოვნებისაა. დიდი მადლობა. ფრიდონ ინჯიო. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, მიესალმებით ჩვენ კოლეგებს. მე ერთი ასეთი კითხვა მექნება, აი დასავლეთი და კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა სულ ხას უსვამს და ვალად გვადებს იმას, რომ ჩვენ დაგეხმარე და რაში დაგეხმარე ისინი, ეს მეორე საკითხია. სხვათაშორის ის დახმარება ერთი კი ვიცი, რომ იმათი ძალისხმევით მოხდა ის 2008 წელი, რაც ჩვენ ძალიან ძვირად დაგვიჭდა. მაგრამ ამის გარდა ჩვენ რო დავეხმარე და ჩვენგან მუშახელი იმათმა იოლად მიიღეს და ამ მუშახელში იყო მაღალი კვალიფიკაციის მქონე ახალგაზრდობა, ეს უსხვა საქმეა და ეს ამას არავინ არ თვლის. ათასობით ახალგაზრდა წასული იქ სამუშაოდ და დარჩენილია იქ. ეხლა საუბარია ჩინეთზე და აი მე მაინტერესებს, ხო არის პროგრამები, სტუდენტების გაცვლის პროგრამები ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპასთან, როგორ არის ეს სტუდენტების გაცვლის პროგრამები ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან? იმიტომ რომ თუ ჩვენი სტუდენტი წავიდა ჩინეთში ერთი და წავიდა მეორე ევროპაში, ალბათობა იმისა, რომ რომელიმე დარჩეს იქ ჩინეთთან მიმართებაში გაცილებით ნაკლებია. ესე იგი, თუ წავიდა და ისწავლა, ის აუცილებლად მეტად დაბრუნდება საქართველოში. აი ეს საკითხი რამდენად არის აქტივიზირებული და ამაზე მუშაობს ხელისუფლება. ეს ერთი. მეორე, როგორ შეაფასებდით თქვენ პოლონეთის პრეზიდენტის ვიზიტს ეხლახან ჩინეთში, რომელზე საერთოდ არაფერი არ არის და დიდი მოწიწებით ჩავიდა და ეს რომელ სტანდარტში ჯდება? და კიდევ ერთი მაინტერესებს, მოდის მოახლოებულია არჩევნები, 30 წამი მოახლოებულია არჩევნები. მე მას კითხვა, დამკვირვებლები იქნებიან ჩინეთიდან, დამკვირვებლები იქნებიან ინდოეთიდან და ძალიან ისეთი ქვეყნები, რომელიც თავისი წონა აქვს მსოფლიოში. და ვინ არის მუშაობა, საერთო ჩამოდიან ისინი, როგორ არის ეს, რამდენად ეს არის საყურადღებო? დიდი მადლობა. ლევან მაჭავარია.
მოგესალმებით ბატონო პრემიერო, ძალიან დიდი მადლობა ესეთი დეტალური ანგარიშისთვის. ჩემი კითხვა შემდგომში მდგომარეობს. Იმის ფონზე, როდესაც მსოფლიოში არის ესეთი გეოპოლიტიკური გამოწვევები და ესეთი რისკები, ხო, ხედავთ ომს უკრაინაში, ახლო აღმოსავლეთში, ხედავთ გააქტიურებულ წურთნებს ტაივანის რეგიონის გარშემო, ხედავთ რუსეთი უკვე გამოთქვამს აზრს, რომ მან უნდა გააფართოვოს თავისი საზღვრები ბალტიის ზღვაში. რუსეთმა ასევე გააგზავნა სამხედრო ხომალდები რაკეტებით შეიარაღებული კუბაზე ცოტა ხნის წინ. ასევე გაურკვეველ ვითარებაში არის დაღუპული ირანის პრეზიდენტი. მოხდა თავდასხმა ცოტა ხნის წინ სლოვაკეთის პრემიერზე, შემდეგ თავდასხმა დანიის პრემიერზე. ანუ აი ამ ყველაფრის ფონზე, როდესაც მთელი მსოფლიოს ყურადღება ესეთი მოვლენების გარშემო უნდა ტრიალებდეს, იმიტომ რომ რეალურად არის საფრთხეები მესამე მსოფლიო ომის, ეს ჩემი შეფასება არ არის, ეს არის ძალიან სერიოზული ექსპერტების შეფასება და ღმერთმა დაგვიფაროს. ჩვენი ევროპელი მეგობრების ყოველდღიურობა და დღის წესრიგი სამწუხაროდ იწყება საქართველოსთან დაკავშირებით ნეგატიური განცხადებებით. და ეს ყველაფერი დაკავშირებული არის, რა თქმა უნდა, იმ გამჭვირვალობის კანონთან, რომელიც ჩვენ მივიღეთ, რომელიც არსებობს ძალიან ბევრ ქვეყანაში, თვითონ ამერიკაში თითქმის ერთი საუკუნე არსებობს, ბრიტანეთში არსებობს, ისრაელში არსებობს, ეხლა მიიღო საფრანგეთმა და კანადამ და ჩვენთან ეს კანონი, რაც მივიღეთ, ქართული გამჭვირვალობის კანონი არის თან გაცილებით იოლი ფორმის, ხო, არ ითვალისწინებს არც სისხლის სამართლის პასუხისგებლობას, არ ეხება არც ფიზიკურ პირს, თუმცა გრძელდება ესეთი ტიპის რიტორიკა. თუმცა ჩვენ მიჩვეულები ვართ და ესეთი ტიპის რიტორიკა ფაქტიურად დაიწყო 2022 წლის თებერვალში, როდესაც უკრაინაში განვითარდა ესეთი ტიპის მოვლენები. ჩვენ ვიცით, რა ტიპის საუბრები მიმდინარეობდა დახურულ კარს მიღმა, ომში ჩართვასთან დაკავშირებით გულისხმობთ. ასევე გვესმოდა ჩვენ მოწოდებები, რომ უნდა დაგვეწესებინა სანქციები რუსეთის წინააღმდეგ, გვესმოდა მოწოდებები, რომ უნდა გაგვეშვა მთავრობის თანხმობით მოხალისეების თვითმფრინავ კითხოთ დამემატოთ რა. დაასრულებინეთ. შესაბამისად, ეს ჩვენთვის ახალი არ არის. 2022 წელს ვითხილეთ აბსოლუტურად დაუმსახურებლად ისეთი რაღაცა, რომელიც კანდიდატი სტატუსის გარეშე დაგტოვეს, როდესაც მათივე ყველა კრიტერიუმით ვასწრებდით დანარჩენ კანდიდატ წევრ ქვეყნებს. და 2023 წელს ფაქტიურად ესეთი რიტორიკით გრძელდებოდა, როდესაც საბოლოო ჯამში ჩვენი შედეგი დავდეთ, რასაც მოსახლეობას დავპირდით. კითხვა მაქვს შემდეგი, აი თქვენი ანალიზი გვაინტერესებს, რა მოვლენების განვითარება სწავლობდები ჩვენ რეგიონალურ ჭრილში და მსოფლიო ჭრილში. ძალიან საინტერესო არის თქვენგან ამისი მოსმენა, იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცა ტიპის მოვლენების განვითარება დარწმუნებული ვარ, მიმბული იქნება ამ რიტორიკის შეცვლასთანაც და ასე შემდეგ. და ის პირობა, რა ჩვენ მიცემული გვაქვს ჩვენი მოსახლეობისთვის, რა თქმა უნდა, ამისი ჩვენ ყველას ვჯერა, 2030 წელს ჩვენ ვიქნებით ყველაზე მომზადებული ქვეყანა დანარჩენ წევრ ქვეყნებთან მიმართებაში და აუცილებლად გავხდებით ევროკავშირის სრულფასოვანი წევრები. ბეჟან ზაქაძე. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, მივესალმები თქვენ გულს. და გისურვებ წარმატებას ამ მეტად რთულ საქმეში და რთულ პოლიტიკურ მოცემულებაში. ეხლა კითხვა მაგას ერთად თხოვნა, იმიტომ რომ იმერეთსაც შემოგვიტია გარკვეულ მასტიკიამ, ჯერ იყო თქვენ ძალიან კარგად იცით ენერგეთი, რომლის პრობლემა გვარდება და ჯერ კიდევ არ არის, მაგრამ ვიცი რომ მოგვარდება, შემდეგ იყო სეტყვა, რომელმაც სერიოზულად დააზარალა ჩემს 4 სამაჟორტაროში 3 რაიონი. ამის თემაც ნაწილობრივ კი არა, ნახევარზე მეტი გადაწყვეტილია, მაგრამ რამოდენიმე დღის წინ ძალიან დიდი სტიქია მოგვადგა ბაღდადში, კერძოდ ხანის სოფელ ხანში, რომელიც მთლიანად მოწყვეტილია მთელ რაიონს. ეს ადგილობრივ ხელისუფლებას, ბატონო ირაკლი, ამასთან დაკავშირებით არაფერი არ შეუძლია, შეძლო იმ მხოლოდ ალტერნატიული გზად თითქოს და გაეჭრა, მაგრამ ვერ მოახერხა, იმიტომ რომ ის გზაც ინგრევა და ფაქტიურად ჩვენ საშიშროების წინაშე ვდგავართ, რომ ისეთი სერიოზული პრობლემაა იქ, რომ შემოდგომამდე და ზამთრამდე სათუა იმის მიღწევა და დასრულება, თუ სასწრაფოდ არ იქნება ზომები მიღებული და ამასთან დაკავშირებით თხოვთ დახმარებას. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს სოფელი არის მთის სტატუსის მქონე და საბედნიეროდ გაივსო, რამდენიმე წელია მოსახლეობა დაბრუნდა და ეს სოფელი ითხოვს დახმარებას და თქვენი დახმარების იმედი გვაქვს. მადლობთ. ავთანდილი ლუკიძე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩემი, რა ვიცი, ხო, შეგნებული ცხოვრების მანძილზე
ადრე იყო რომ მოდიოდა რუსეთიდან დავალებები, ეხა დასავლეთიდან იქნა. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ დღეს მე მიამაყება, რომ ჩემს ქვეყანას ყავს მთავრობა, რომელსაც შეუძლია ხმა ამოიღოს და პასუხი გასცეს ნებისმიერ ოპონენტს, თუ კი ეს ჩემ ქვეყანას არ ჭირდება. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ეხლა ასეთი კითხვა მაქვს. ახალი პერიოდი მოდის, განწყობილება თქვენი ჩანს, როგორიც არის. კიდე აპირებთ კოჰაბიტაციის გაგრძელებას, ეს ერთი და მეორე უფრთხილდი თუ რამ არჩევნებზე კიდე პირობაში რამე არ ჩაგიდონ ისეთი, რომ მე ეს კოჰაბიტაციის ნერად არ მოგიტრიალდეთ და სავს ეროა ყველა ორგანიზაცია იმ ხალხით, ვისაც ვერაფერი ვერ უთხარით და დღემდე საბოტაჟით არაფერს არ გიკეთებენ იქ. ვერც ერთი მინისტრი ვერ მეტყვის, რომ ესეთი პიროვნება არ აკავს, ყველას თანახლოსაო, ყველა ეძახის, რომ არ შეიძლება გაჩვევა და გამიგეთ. აი ეს გაითვალისწინეთ და რომ შეწყვიტავთ თუ არა ამ კოჰაბიტაციას, რომელმაც მოიტანა ჩემი ქვეყნის დანგრევიზაცია. მადლობთ, ამით კითხვები ამოიწურა. ჩვენ ახლა შევისვენოთ 9:15 წუთამდე, ასე ვთქვათ, და 4:15 წუთზე განვახლებთ სხდომას უკვე პასუხებით, დაზუსტებებით და გამოსვლებით. შესვენება 4:15 წუთამდე.